ორშაბათის დილა მშვიდობისას საქმიან სამუშაო კვირას ვიწყებთ ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. თუ ანაგლიის პორტი ახლა არ განვახორციელეთ, გადაიდება, ან საერთოდ არ განხორციელდება. ასეთია მამუკა ხაზარაძის შეფასება შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა BMG-სთან ინტერვიუში ბევრ თემაზე და მათ ნაწილს საქმიან დილაში შემოგთავაზებთ. პასუხები Forbes-ის კვირაში მაიაც ქიტიშვილისგანაც მოვისმინეთ. ვიცე-პრემიერი უარყოფს იმ ინფორმაციას, თითქოს 8 პუნქტიანი მოთხოვნებიდან, რომელიც ბანკებს სახელმწიფოს მიმართ აქვთ, 7-ზე თუნდაც ვერბალური თანხმობა არსებობდეს. მამუკა ხაზარაძემ მაიაც ქიტიშვილი ანაკლიაშიც დაპატიჟა. ვიცე-პრემიერი ამ იპატიჟებას არ იღებს, საქმიან ნაწილში პორტის მშენებლობის მხარდაჭერის გაგრძელებას აპირებს და ამბობს, რომ პრობლემა საკითხის მიმართ ბევრია და კერძო ბიზნესი, ვინც არ უნდა იყოს, ის სახელმწიფოს და კანონის წინაშე თანაბარი უნდა იყოს. ვიდრე ჩვენთან ისევე სამბავია, გავიგეთ, რომ პირველი სასტუმრო კოსმოსში 2022 წლიდან ამოქმედდება. ყველაზე იაფი ბილეთის ფასი კი $9.5 მილიონი იქნება ერთ პერსონაზე. თუმცა კომპანია Orion Spencer-ში ამბობენ, რომ პროექტს ახორციელებენ, ფასი დამოუკიდებელი არ იქნება. პირველი 7 თვის ბილეთები, როგორც აღმოჩნდა, უკვე დაჯავშნილია. საპარტნიორო ფონდსა და ჩინეთის განვითარების ბანკს შორის ხელშეკრულება გაფორმებულია. Air Group-სა და Chang'an შორის მემორანდუმი გაფორმდა, საქართველოში ელექტრომობილების წარმოება უნდა დაიწყოს. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით კი შემოწმებული 226 ობიექტიდან სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნებს სრულყოფილად მხოლოდ ერთი აკმაყოფილებდა. ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ორზოლიანი ასფალტბეტონის გზა, 19 სახიდე გადასასვლელი, 4 სატრანსპორტო კვანძი, 5 გვირაბი და 57 წყალგამტარი მილი უნდა აშენდეს. ხელედულა ჰეს სასაუბროდ კი ნათია თურნავა ლენტეხში ჩავიდა, მაგრამ განხილვა გადაიდო. სურსათის სააგენტოს ინფორმაციით, დასავლეთ საქართველოში ფუტკრის დაცემვა აზიური ფაროსანას საწინააღმდეგოდ ჩატარებული წამლობის შედეგად არ მომხდარა. დილა მშვიდობისა, ორშაბათიდან საქმიანი განწყობისათვის და მეტი ენერგიულობისათვის კარგი ამბებით უნდა დავიწყოთ. დღე მილოცვებითაც და მიზეზებს ირმახეცურიანი არ გვაკლებს. ქართველი პარამოფარიკავა ეტლით მოფარიკავეთა მსოფლიო თასის გამარჯვებული კიდევ ერთხელ გახდა. ამჯერად იტალიაში გამართულ ჩემპიონატზე. ხეცურიანმა ხმლით ფარიკავებაში გამართული შეჯიბრის ფინალში ჩინელი ლანჟუაუ დაამარცხა და კარიერაში უკვე მე-15 მსოფლიო თასი მოიგო. დიახ, მე-15 და კიდევ ბევრი გვექნება მისოლოცი მსგავსად სრულად დარწმუნებით შემიძლია ამაზე პროგნოზი გავაკეთო და შემდეგ პასუხისმგებლობაც ავიღო იმასთან დაკავშირებით ამ ნაწილში. კიდევ ერთი მასწავლებლის გლობალური ჯილდოს მფლობელის ვინაობა გავიგეთ. ამ ჯილდოს მფლობელი კენიელი მასწავლებელი გახდა. მსოფლიოს 10 საუკეთესო მასწავლებელში კი ალბათ იცით, რომ მოხვედრილი იყო ქართველიც. ლადოს ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავდა სამშობლოდან, ბევრი კილომეტრის დაშორებით გულშემატკივრობასთან ერთად ადგილზე აფხაზავას განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ჩააკითხა. თავად აფხაზავამ ჯერ კიდევ შედეგების გაგებამდე მოასწრო, რომ კონკურენტებისათვის ის მეთოდოლოგია ესწავლებინა, რომლითაც მოსწავლეებს სასკოლო პროგრამის უკეთ ათვისებაში სამშობლოში ეხმარება. ცოტა მოგვიანებით გულშემატკივრებისათვის მან სამშობლოდან საგანგებო Facebook მიმართვაც გაავრცელა. მეგობრებო, აქ გამარჯვება სულაც არ არის აუცილებელი. გთხოვთ დიდ მოლოდინებს ნუ შეიქმნით. გაიმარჯვებს ის, ვისაც მეტად სჭირდება, ვინც მეტად სჭირდება მსოფლიოს. მე კი ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ მე ხომ უკვე გამარჯვებული ვარ, რადგან დამარცხებული ამ კონკურსს არასოდეს ყოლია. წერს ის და რთული არ დაეთანხმა მსოფლიოს 10 საუკეთესო მასწავლებელს შორის თან ინფოზე, რაც განათლების სისტემაში საქართველოში ხდება და რა გამოწვევების წინაშეც ჩვენ ვართ, როდესაც ასეთი წარმომადგენელი ხდება, ნამდვილად გამარჯვება უნდა იყოს და შეგვიძლია ნებისმიერ ჩვენგანს კიდევ ერთხელ მიულოცოთ ლადოს ასეთი წარმატება. სხვათა შორის იქამდე 21 მარტს ლადო აფხაზავა მარკის ფონდის ელჩიც გახდა. ეს ის ორგანიზაცია, რომელიც მასწავლებლის გლობალურ ჯილდოს გასცემს და 21 თებერვალს გახდა ცნობილი, რომ აფხაზავა სამოქალაქო განათლების მასწავლებელი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტიდან მასწავლებლის გლობალურ ჯილდოზე 10 ფინალის შორის მოხვდებოდა. ალბათ ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია და მეც შეგვიძლია აღარც ვილაპარაკოთ. კიდევ ერთხელ მიულოცოთ ლადოს წარმატება და რა თქმა უნდა უსურვოთ წარმატებები მომავალ საქმიანობაში. ასე ამერი მხარდაჭერა სჭირდება ბავშვებს მომავალ თაობას, რომელთაგანაც თითოეულს აქვს დარწმუნებული
უამრავი ვარ ნიჭი, რომელიც თითქოს არსაიდან მოდის. აგერ 8 წლის ნიგერიელმა უსახლკაროელ ტოლვილმა ტანილ ტოვუადან ჭადრაკში ნიუ-იორკის შტატის ჩემპიონატი მოიგო. ტურნირში სკოლის მოსწავლეები იღებდნენ მონაწილეობას და როგორც Pirveli წერს, მან ყველა მატჩის მოგება მოახერხა მიუხედავად იმისა, რომ მისი მეტოქეები იყვნენ ბავშვები ელიტური სკოლებიდან, რომლებსაც ჭადრაკში კერძო რეპეტიტორებიც ჰყავთ. განსაკუთრებით შთამბეჭდავია ის, რომ ნიგერიელმა ბავშვმა თამაში მხოლოდ 1 წლის წინ ისწავლა და ის ახლა უკვე ამბობს, რომ ყველაზე ახალგაზრდა დიდოსტატი უნდა რომ გახდეს ჭადრაკის ისტორიაში. მოკლედ ტურნირის შემდეგ უსახლკაროთა თავშესაფარში დაბრუნდა წარმატებული დიდოსტატი, სადაც მშობლებთან ერთად ცხოვრობს. ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა დიდოსტატი ამ დრომდე რუსი სერგეი კარიაკინია, რომელმაც ეს წოდება 12 წლისამ და 7 თვის ასაკში მიიღო. მოკლედ წარმატებებს უსურვებ ამ ახალგაზრდა ნიგერიელს. კარგია, როცა ახალგაზრდა თაობის გამორჩეულობით ვიწონებთ ხოლმე თავს და არც შორს წასული მემკვიდრეობითი სიმდიდრეებით სიამაყე გვაკლია. ბევრჯერ მოგასმენინეთ სიახლე იმის შესახებ, როგორ განიხილავენ და შემდეგ ამტკიცებენ ხოლმე კულტურული მემკვიდრეობის სიებს ჩვენს ყოველდღიურობასთან განუყოფელ ერთი შეხედვით ჩვეულ ამბებს. დღეს ცოტა თავმოყრას ვაპირებთ, თან კარგი მასალა გაამზადეს ჩვენმა კოლეგებმა პალიტრის ჯგუფიდან და არაფრით შეიძლება მისი გამოტოვება არც საქმიან ეთერში. იუნესკო 1945 წლის 16 ნოემბერს არის დაარსებული და მისი შტაბ-ბინა პარიზში მდებარეობს. ამ დროისათვის მას 195 წევრი ყავს და 9 ასოცირებული ქვეყანა. საქართველო კი მათგან ერთ-ერთია და წლებია სიახლეებს არ გვაკლებენ. 2017 კულტურული მემკვიდრეობის მხრივ საქართველოსთვის ერთ-ერთი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი წელი იყო. ზოგადად იუნესკოში არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ნუსხაში წარდგენის მთავარი არსი ის გახლავთ, რომ ეს დარგი არის პრაქტიცირებული თანამედროვე ზუსტად ამიტომ ამ ნუსხაში ქართული ამბანი და ღვინოც არის მოხვედრილი. ღვინო კონკრეტულად ქვევრის ტრადიციით ღვინის დაყენების მეთოდი მსოფლიო არამატერიალური მემკვიდრეობის ნუსხაში ჯერ კიდევ 2013 წლიდან ირიცხება. 2017-ში მათ შორის ამ სიას მიემატა ქართული ჭიდაობაც, არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაში ასევე ქართული მრავალხმიანობას და სხვათა შორის 2001 წლიდან ჯერ კიდევ, რომელიც იუნესკოს მიერ აღიარებულია როგორც კაცობრიობის ზეპირსიტყვიერი და არამატერიალური მემკვიდრეობის შედევრი, მსოფლიოს უნიკალურ 19 შედევრს შორის, ასევე ღვინის დაყენების უძველესი ტრადიციის მეთოდი, როგორც უკვე აღვნიშნეთ. 2017-ში დიდი მოვლენა მოხდა, ქართული ამბანი შევიდა ამ ნუსხაში, მსოფლიოში არსებული 14 ამბანიდან, სხვათა შორის ეს ამბანი არის პირველი, ვინც მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში მოხვედრით, 14 ამბანიდან 3 ცოცხალი სახეობით არის დღეს წარმოდგენილი. ეს არის მრგლოვანი, ნუსხური და მხედრული და ამას აღიარება მსოფლიოს მხრიდან მოხდა, რაც განსაკუთრებით სასიხარულო უნდა იყოს. რატომ მოგწონს გვიხარია და ვამაყობთ იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის სიაში ამა თუ იმ თემის მოხვედრით. მნიშვნელოვანია ბევრი მიზეზით, სხვათა შორის, მათ შორის იმიტომ, რომ მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში ყოფნა ცნობადობის თვალსაზრისით არის უმნიშვნელოვანესი. საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნის დაინტერესებას უწყობს ეს ხელს და ტურიზმის განვითარებისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ასევე იუნესკოში ყოფნა მეცნიერული კვლევების დაწყებისა და დაფინანსებას გულისხმობს და კიდევ სხვადასხვა აქტივობებს, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე გრძელდება ხოლმე. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში დღეისთვის წარმოდგენილია ჯამში 1073 ძეგლი და მათ შორის საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის 3 ძეგლიც არის, მცხეთის ისტორიული ძეგლები, ასევე გელათის სამონასტრო კომპლექსი და კიდევ ერთი ეს არის ზემო სვანეთი. კარგით, ახლა უკვე დრო არის, რომ ბიზნეს სიახლეებს ჩავხედოთ და რამდენიმე წუთში თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. სოფელ მატანში თანამედროვე ფერმის ასაშენებლად 1.700.000 ლარი დაიხარჯა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პარკინგზე მანქანის გაჩერება 50 ლარი დაჯარიმდება. ყოფილი პრეზიდენტი კი ტურისტულ ბიზნესში ჩაერთო. გიორგი მარგველაშვილის ოჯახი დუშეთში მდებარე კოტეჯს ქირაობს. შესაბამისი განცხადება ბინების გაქირავების ცნობილ პორტალზე Airbnb-ზე რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა.
მექანიკური სატრანსპორტო საშუალების გადაკეთების წესების ტექნიკურ რეგლამენტში მთავრობამ ცვლილება შეიტანა. ამის შესახებ მთავრობის 15 მარტის დადგენილებაში აღნიშნული. მათ შორის ერთ-ერთი ცვლილება, რაზეც არის საუბარი დადგენილებაში, ეხება გადაკეთებული სატრანსპორტო საშუალების ინსპექტირებას, კერძოდ ახალი დადგენილების მიხედვით მფლობელი ვალდებული იქნება სატრანსპორტო საშუალების გადაკეთების და ამ ცვლილების რეგისტრაციის დასრულებიდან არაუგვიანეს 3 კალენდარულ დღეში გადაკეთებული სატრანსპორტო საშუალების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება განახორციელოს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ავტოსატრანსპორტო საშუალებებისათვის განკუთვნილ ადგილზე მანქანების პარკირების შემთხვევებზე ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა მკაცრდება და ფინანსური სანქცია იზრდება. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის 25 მარტის ხდომაზე პირველი მოსმენით განიხილავს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ავტოსატრანსპორტო საშუალებებისათვის განსაზღვრულ პარკირების ადგილზე არაუფლებამოსილი პირის მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალების პარკირებისას მოქმედი 10 ლარიანი ჯარიმა იზრდება და 50 ლარით განისაზღვრება როგორც დედაქალაქის, ასევე თვითმმართველი ქალაქების ტერიტორიაზე და მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციულ საზღვრებში. ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მატანში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მეცხოველეობის ფერმა დურანი ფერმა სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აშენდა. ამ ფერმის ასაშენებლად ჯამურად 1,705,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 1,336,500 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტია, ხოლო დანარჩენი თანხა უკვე ბენეფიციარის ინვესტიცია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გიორგი ხანიშვილმა სოფლის მეურნეობის პროდუქტების მართვის სააგენტოს დირექტორთან და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ფერმა და საწარმოო პროცესიც მოინახულა. ფერმა დღეში 1.5 ტონა რძე საწარმოებს, პროდუქციის რეალიზაცია კი ადგილობრივ ბაზარზეა გათვლილი. ჩენდგუში ღვინის და საკვების საერთაშორისო გამოფენაზე The 100 China Food and Drinks Fair-ზე ღვინის წარმოებელი 27 კომპანია იღებდა მონაწილეობას. გამოფენა 1955 წლიდან ტარდება. ქართული კომპანიები უკვე მეხუთე წელია მასში მონაწილეობას იღებენ და გასული წლების მსგავსად წელსაც კონკრეტული შედეგების მომტანი იყო ეს გამოფენა. ახალი საექსპორტო ხელშეკრულებები გაფორმდა, მოლაპარაკებები დაწყებულია პოტენციურ იმპორტიორებთანაც. ჩინეთი ერთ-ერთი სტრატეგიული ბაზარია და ქართული ღვინის ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულში ხდება. იანვარ-თებერვლის მონაცემებით 600,000-ზე მეტი ბოთლია ექსპორტირებული. აქციის ტაუერსის ერთ-ერთი ცათამბჯენი სავაჭრო ცენტრი კი ფუნქციონირებას იწყებს. თანამედროვე კომპლექსის პირველი ბინადარი უკვე 26 მარტიდან აგროპროდუქტების პოპულარული ჰიპერმარკეტი იქნება. ჰიპერმარკეტი კომპლექსის კომერციული სივრციდან 2460 კვადრატულ მეტრს დაიკავებს. ტაუერსი 5 დეველოპერულ მიმართულებას გააერთიანებს. ეს არის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო, პულმანი, ბიზნეს ცენტრი, გასართობი, საცხოვრებელი და კომერციული სივრცეები. სად არის მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ალკოჰოლური სასმელი ლუდი, ყველაზე იაფი და როგორი ფასითა გამოიხატება ცვლილებები წლების მიხედვით. Economist Intelligence's ანგარიშის მიხედვით Worldwide Cost of Living 2019-ის თანახმად შეგვიძლია ყველაზე იაფი ლუდის მქონე ქვეყნების რეიტინგი წარმოვადგინოთ და ამას მარიამ ადამია უზრუნველყოფს. Economist Intelligence's ექსპერტებმა 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნეს, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში ცხოვრების ღირებულებაა დათვლილი. მათ შორის დაანგარიშებულია ერთ-ერთი ყველასათვის საყვარელი სასმელის ლუდის ღირებულებაც. სად ღირს ლუდი ყველაზე იაფი რეიტინგს ვენესუელა და ქალაქი კარაკასი ხსნის. როიტერის ინფორმაციით მძიმე ეკონომიკურ კრიზისამდე 2019 წელს კარაკასი დასვენებისათვის შესანიშნავი ადგილი იყო, თუმცა მას შემდეგ მდგომარეობა მკვეთრად შეიცვალა. შეიცვალა ლუდის ღირებულებაც, რომელიც 10 წლის წინ $1 და 82 ცენტი ღირდა, წელს კი ფასი $1 და 52 ცენტამდე დავიდა. რეიტინგში მეორე ადგილი სირიის დედაქალაქმა დამასკომ დაიკავა, სადაც ალკოჰოლური სასმელების გაყიდვა ლეგალური მხოლოდ 2016 წელს გახდა. აღნიშნულ ქალაქში ლუდის ფასები კი ასე გამოიყურება. მიმდინარე წელს ღირებულება სასმელზე 87 ცენტია, გასულ წელს ის 88 ცენტი შეადგენდა, 5 წლის წინ კი ფასი $1 და 60 ცენტი იყო.
სამეულში მოხდა ტაშკენტიც, ქალაქი, რომელსაც საკუთარი ირლანდიური ჰაბი აქვს და რამდენიმე ბრენდს ყიდის, რომლებიც ადგილობრივ ლუდსახარში იხარშება. მისი ფასი გასულ წლებთან შედარებით აქაც შემცირებულია და მიმდინარე წელს $2.03 ღირს. იაფი ლუდის შეძენა ასევე შესაძლებელია ყაზახეთშიც. ადგილობრივი მედიის ცნობით, სწორედ ქალაქ ალმა-ატაში მზადდება ყაზახური ლუდის მრავალი ბრენდი. წლების მიხედვით ფასთა ცვლილება ასე გამოიყურება. 2019 წელი 92 ცენტი, 2018 წელს ღირებულება მხოლოდ $1 იყო, 5 წლის წინ კი ლუდი $1.77 ღირდა. რეიტინგში ორი ინდური ქალაქიც მოხვდა, ესენია ბანგლაური, სადაც 2017 წელს ხელისუფლებამ ალკოჰოლური სასმელების გაყიდვასთან დაკავშირებით კაცრი ზომები მიიღო. 2019 წელს ამ ქალაქში ლუდის ფასი საშუალოდ $4.15 გახდა. მეორე ინდური ქალაქი კი ჩენაია. აქ ბევრი ადგილია, სადაც ლუდის ყიდვაა შესაძლებელი და თანაც იაფად. 2019 წელს ამ ქალაქში ლუდი საშუალოდ $2.05 ღირს, ხოლო წინა წელს ეს ფასი $2.11 ღირდა. ლუდით ცნობილია ასევე ნიგერიის ქალაქი ლაგოსი. ბოლო 2 წლის განმავლობაში აქ ლუდის რამდენიმე ფესტივალი ჩატარდა. წელს აღნიშნულ ქალაქში ლუდს 53 ცენტად შეიძენთ. რაც შეეხება წინა წლებს, შაშან მისი ფასი 50 ცენტი იყო, 5 წლის წინ კი 94 ცენტი. და ბოლოს რეიტინგში მოხვდა არგენტინის ქალაქი ბუენოს-აირესიც. აქ 2017 წლიდან გახდა ლუდი მეტად პოპულარული, რაც განაპირობა იმან, რომ ქალაქში ბევრი ბარი და ლუდის დასალევი ადგილები გაიხსნა. კვლევის მიხედვით, ბუენოს-აირესში ლუდის ფასი საშუალოდ 89 ცენტია. 2018 წელს მისი ფასი $1.45 იყო, 5 წლის წინ კი $1.30. კომპანია A გრუპისა და კომპანია ჩენგენს შორის გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე ქართული ბრენდით ელექტრომობილი პირველად შეიქმნება 157 წლიანი ინდუსტრიული ისტორიით კომპანია ჩენჯენი ჩინეთის ავტოინდუსტრიის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია და მემორანდუმის თანახმად, რომელიც გაფორმდა, შეიქმნება მანქანების ქართული ბრენდი, რომელიც ელექტრომობილებით მოამარაგებს არა მხოლოდ ქართულ ბაზარს, არამედ კავკასიის რეგიონს, ცენტრალურ აზიას და ევროპას. ქართული ბრენდის ქვეშ ასევე დაგეგმილია EADOS სერიის მანქანების გამოშვება და ახლო მომავალში მათ შორის BNF 360 და CS55-ების მოდელები. ქართული მანქანების პირველი წარმოება კი, როგორც ამბობენ, 2019 წლის ბოლოს იგეგმება. ისპეისი 22 მარტიდან ელექტრომობილებისათვის ეგრეთ წოდებული ქალაქის დამტენების ავტორიზაციის რეჟიმში გადაყვანას იწყებს, რისთვისაც მობილური აპლიკაცია გახდება საჭირო. კომპანიის ინფორმაციით, დამტენების სარგებლობა კვლავ უფასო რჩება, სწრაფი დამტენებისაგან განსხვავებით, თუმცა აუცილებელი იქნება აპლიკაციის მეშვეობით მათი ჩართვა ელექტრომობილების დასამუხტად. კომპანია მომხმარებელს სწრაფი დამტენით ბატარეის 80%-მდე დამუხტვის შემდგომ უკვე მანქანის დამუხტვას ეგრეთ წოდებული ქალაქის დამტენი გაგრძელებას ურჩევენ, რომლებიც ყველა სწრაფი დამტენის გვერდით არის განთავსებული და რომლის სარგებლობაც ასევე უფასო იქნება. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო დადიანის ქუჩაზე ქონებას ყიდის აუქციონზე 1418 კვადრატული მეტრის არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული ერთი შენობაა გამოტანილი. მყიდველმა ადგილობრივი განვითარებისათვის $1 მილიონი ინვესტიცია უნდა განახორციელოს, ასევე საქსტაც უნდა გადაუხადოს $28,282 და 18 თვეში სტატისტიკის ეროვნულ სამსახურთან შეთანხმებით სახელმწიფოსათვის უსასყიდლოდ ხანძარ-საწინააღმდეგო წყალმომარაგების დარგიც უნდა მოაწყოს. ქონების საწყისი გასაყიდი ფასი $2 მილიონ აჭარბებს, ბიჭი კი $5,000-იანია. კაური კოეფიციენტის ყიდვის გაუქმების პარალელურად თბილისის მერია განაშენიანების გეგმით შეზღუდულ ადგილებში მაღალსართულიანი სახლების განვითარების შესაძლებლობას ტოვებს. თბილისის მერის ინფორმაციით მიღებულია გადაწყვეტილება, რომელიც ავარიული სახლების და დაუსრულებელი მშენებლობის ჩანაცვლების შემთხვევაში შენობების სიმაღლის მატებას ითვალისწინებს. მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ავარიული სახლების, მათ შორის ავარიული ხრუშოვკების, ასევე დაუმთავრებელი შენობა-ნაგებობების შემთხვევაში მივცემთ მშენებლებს შესაძლებლობას, რომ დაშალონ ეს შენობა-ნაგებობები, წავიდნენ სიმაღლეში და მაქსიმალურად ჩანაცვლდეს ასეთი სახლები, ამბობს თბილისის მერი. დედაქალაქში ამ დროისათვის 170-ზე მეტი დაუსრულებელი სამშენებლო ობიექტია, რაც თბილისისათვის სერიოზულ პრობლემას ქმნის.
კრედო ბანკის საბჭოს წევრების რაოდენობა ზრდის. ბანკის ინფორმაციით მიმდინარეობს საბჭოს მე-6 და მე-2 დამოუკიდებელ წევრზე პოსპიელოვსკიზე თანხმობის რეგისტრაციის პროცედურა. აქციონერებმა ის უკვე აერჩიეს, ამ დროისათვის კი საბჭოში სულ 5 წევრია, მათ შორის 1 დამოუკიდებელი. ბანკებს დამოუკიდებელი წევრების ყოლას ზედამხედველი ურჩევს. ყოფილ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას წამყვანი ბანკების ათეულში უკავია პოზიცია 125.4 მილიონის საზედამხედველო კაპიტალით. ვიტები ჯორჯიას სამართალყურეო საბჭოს კი ახალი თავმჯდომარე ხავს ოლეგ სმირნოვი სპერბანკის გამოცდილი კადრი საბჭოში წლის დასაწყისიდან არის აცხადებენ ბანკში მშობელ ბანკში სმირნოვი 25 დეკემბრიდან არის საცალო მიმართულებას და ციფრული ტექნოლოგიების დანერგვას კურირებს ის ბანკი ფიზიკური პირების ბაზარზე გააქტიურებას აანონსებს. საქართველოს ბანკი 100 მილიონი დოლარის ბონდების გამოშვებას აანონსებს, ეს იქნება ობლიგაციები დამატებით პირველადი კაპიტალისათვის, რის შესაძლებლობასაც ბაზელ 3 სტანდარტები ქმნის. წინასწარი მოლოდინებით ობლიგაციები, რომელსაც ფიჩისგან მოსალოდნელი B- რეიტინგი აქვს მინიჭებული, ირლანდიის სამეფო ბირჟაზე განთავსდება. დანარჩენ დეტალებს ამ კონკრეტულ განთავსებასთან დაკავშირებით და ტრადიციული საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასული 1 კვირის განმავლობაში დაფიქსირებული გარიგებების შესახებ ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. მოსაყოლიც აქვს, როგორც ვიცი, გასულ კვირას საქართველოს საფონდო ბირჟაზე რამდენიმე მსხვილი გარიგებაც დაიდო და კომპანიებმაც საკმაოდ დიდი კაპიტალი მოიზიდებს. ლევან, დილა მშვიდობის, რა ხდებოდა გასული 1 კვირის განმავლობაში? ბოლო რამდენიმე კვირა ბირჟაზე ვაჭრობა გამოცოცხლებულია და ცალსახაა, ამას ემკვადრაც უნდა უმადლოდეთ. როგორც ჩანს, მისი ობლიგაციების შესყიდვით დაინტერესებულია ბიზნესი, როგორც საქართველოს შიგნით, ასევე მის გარეთ. სავაჭრო სესიების დროს გარიგება არ დადებულა, თუმცა ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს ემკვადრატი უძრავი ქონების 2000-მდე ფასიანი ქაღალდი გასხვის და იგულისხმება როგორც სააქციო საზოგადოება, ასევე შეპესე. გარიგების ღირებულებამ კი 1.978.000 დოლარი შეადგინა, რაც ცხადია სოლიდური რიცხვებია საქართველოს საფონდო ბირჟისთვის. სანამ ლონდონის საფონდო ბირჟაზე გადავალთ, ერთი სასიამოვნო სახლე უნდა გითხრათ, რაზეც წეღანა ანამაც აღნიშნა, საქართველოს ბანკმა დამატებით 100 მილიონი დოლარის ობლიგაციები გამოუშვა პირველადი კაპიტალისთვის. დიდი ალბათობით ფასიანი ქაღალდები, რომელსაც როგორც GBC წერს, ფიჩმა B- რეიტინგი მიანიჭა, ირლანდიის საფონდო ბირჟაზე დაილისტება. ობლიგაციის საპროცენტო განაკვეთი 11.1%-ია. მისი განთავსების აგენტი კი JP Morgan და UBS Investment Bank-ი იყვნენ გალთენ დაგართან ერთად. რაც შეეხება ლონდონს და მის ბირჟაზე განთავსებულ 4 ქართულ კომპანიას, შედეგები ასეთია: საქართველოს ბანკის ყველაზე მეტი 300.000-მდე აქცია გასხვის და 5 მილიონ ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის ფასიანი ქაღალდებზე დადებული გარიგების ღირებულება 910.000 ფუნტ სტერლინგი იყო. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 15.403 აქცია გასხვის და TBC Bank-ს რაც შეეხება, მისი 75.000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 1.217.000 ფუნტად. რაც შეეხება მათ საბაზრო კაპიტალიზაციას და ერთი აქციის ღირებულებას, წინაკვირის შემდეგ როგორც ჩანს, მცირე კორექტირება მოხდა. საქართველოს ბანკის ერთი აქციის ღირებულება თითქმის 4%-ით შემცირდა და ის 16.5 ფუნტს შეადგენს. ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 809 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 401 მილიონი ფუნტი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 260 მილიონი, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია ლონდონის საფონდო ბირჟაზე კი 856 მილიონი ფუნტია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. დაუბრუნდეთ საქართველოს საფონდო ბირჟაზე, მისი ინდექსი უკვე 3 თვე არ იცვლება და 129-ია. ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 1.929 მილიონი ლარია. დიდი ალბათობით მომდევნო კვირისთვის უკვე ახალი რიცხვები იქნება გამოქვეყნებული, რასაც ჩვენი მაყურებელი საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვაში იხილავს. მადლობა ლევან, მიმოხილვისათვის ტრადიციულად, თუმცა არ გემშვიდობებით, ცოტა მოგვიანებით უკვე ბიზნესი ახლების მეორე კოლაჟის შემდეგ გავაახლებთ ინფორმაციას ბენზინის ფასებთან დაკავშირებით. ახლა კიდევ ერთი თემა, რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს არ გამორჩენია. TBC ჯგუფის დანაკლისის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე ფორბსის კვირაში ძალიან საინტერესო ექსკლუზიური ინტერვიუთ იყო წარმოდგენილი, რომელიც გიორგი ისაკაძემ ჩაწერა ანაკლისის სპორტის და TBC ჯგუფის გარშემო მიმდინარე პროცესებზე საკმაოდ ვრცელი
მთელი ინტერვიუ შედგა და მის სრულ ვერსიას დღის განმავლობაში Forbes-ის YouTube გვერდზე აუცილებლად იხილავთ. თითქმის 1 საათიანი ინტერვიუ იყო, ნაწილი ვნახეთ კიდეც, თუმცა მცირე ნაწილს ახლა საქმიანი დილის ეთერში ჩვენს მაყურებელსაც შევთავაზებთ. ინტერვიუს კიდევ ერთხელ თათია ჩაფიჩაძე მოусმინა და მთავარ დეტალებს გაგვიზიარებს. თათია, დილა მშვიდობისა, მოგესალმები და გისმენთ. დილა მშვიდობისა, ძალიან საინტერესო იყო მომკა ხაზარაძესთან ჩაწერილი ინტერვიუ, თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალს გამოვყავ. ხაზარაძე ფიქრობს, რომ თუ მანეკლიის სპორტის მშენებლობაზე ახალი ტენდერი გამოცხადდება, ან მისი მშენებლობისთვის 600 მილიონს თავად სახელმწიფო ჩადებს, ქვეყანა პროექტს დაკარგავს და ის უბრალოდ აღარ განხორციელდება. ხაზარაძემ განმარტა, რომ ამ შემთხვევაში დანაკარგები, რომელსაც სახელმწიფო მიიღებს, გაცილებით დიდი იქნება, ვიდრე ის ზარალი, რომელიც შეიძლება თავად TBC ჯგუფს მიადგეს. ასეთ პროექტების კეთებას, მეგაპროექტების კეთებას აქვს მომენტუმი და მომენტუმი დგება ბევრი შემადგენელი ფაქტორისაგან რა. გეოპოლიტიკური ეს არის გეოპოლიტიკური, ეს არის ბანკების მზაობა, ეს არის ქვეყნის მზაობა, რომ მხარში დაუდგეს ამ პროექტს, ეს არის კერძო ინვესტორების მზაობა, ეს არის რისკების აღება, როცა 4 კილომეტრში შენ ესე თქვა კონფლიქტური ზონა გაქვს და ამ დროს იგივე ზონაში სხვა ტერიტორიაზე ცოცავი ანექსია მიდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. როგორც კი ეს გადაიდება იმ განწყობით, რომ ახალ ტენდერს ჩავატარებთ 600 მილიონი რა არის ჩვენ თვითონ ჩავდებთ 600 მილიონს, ეს არის მოტყუილი პირდაპირ გეუბნებით და ჩვენ ამ პროექტს დავკარგავთ. ამ თემაზე მიცემულ ბოლო სატელევიზიო ინტერვიუში ხაზარაძემ პროექტის გადავადების დეტალებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ გადავადებები ხდებოდა ორმხრივი შეთანხმებების საფუძველზე და მას ჰქონდა ობიექტური მიზეზები. ამასთან ყველა გადავადების სანაცვლოდ სახელმწიფო მოითხოვა რიგი საკითხების გადავადებად, მათ შორის იყო მიწების გამოსყიდვის პროცესი, ასევე ტენდერის დროულად ჩატარების პროცესი, მისი განცხადებით, სწორედ ეს შეთანხმება იყო იმის საფუძველი, რომ ამ გადავადებების გამო მათ არანაირი ჯარიმა ან წერილი სახელმწიფოსგან არ მიუღიათ. ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილმა ბიზნესმენმა ასევე საუბრა სამართლიანობაზეც და შანსებზეც, რომელიც ამ შემთხვევაში მას და სახელმწიფოს გააჩნია. ხაზარაძე ვარაუდობს, რომ ისეთ ქვეყანაში, სადაც სამართალი საძიებელია, შანსი იმისა, რომ სახელმწიფოს მოუგოს ძალიან მცირეა. ხაზარაძე აცხადებს, რომ ან ბრალის წაყენება უნდა მოხდეს, ან არა და პროკურატურამ საქმე უნდა დახუროს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი თუ ეს რიტორიკა გაგრძელდება, ქვეყნის საინვესტიციო კლიმატი კიდევ უფრო დაზარალდება. ან ბრალინო წაგვიყენოს პროკურატურა, მას საქმე დახუროს. ეხლა მე ვლაპარაკობ იმ ყვადაღებულ იმ თემაზე. და როცა ამას პოლიტიკოსები და ძალიან ცნობილი პოლიტიკოსები გამოდიან თავიანთ ინტერვიუებში რა, ამ უაპელაციოდ ამბობენ, რომ კი ეს საქმე ჩვენ ვიცით და იქ რაღაცა მოხდა, იქ სახში ფული წაიღეს და იქ ვიღაცა მოატყუეს და ეს რა არის? ეს რა ფონია, ეს რა სამართალია და რა დამოკიდებულებაა, ან რა უდანაშაულობის პრეზუმპციაზეა ლაპარაკი რა. და ამ ფონზე ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ დროს ამ ხელა პროექტზე ვართ შეჭიდებულები, დიალოგი მიდის, ასე ვთქვათ, ტრიბუნებიდან და კიდე გვეუბნებიან, რომ იცი რაღაცა დააშავე და დროზე ვერ ხურავ ფინანსურ დახურვას. ვისაც ხვდები მე უცხოელს, პირველი კითხვა არის, რა ხდება თქვენ თავს და რატო ხდება ეს? ხაზარაძემ კომენტარი ასევე გააკეთა ანეკლიის სპორტის პროექტში სახელმწიფოს ტვირთების გარანტორად ჩადგომასთან დაკავშირებითაც და განაცხადა, რომ სატრანსპორტო პოლიტიკაზე სახელმწიფომ პასუხისმგებლობა უნდა აიღოს, რაც დაახლოებით 50 მილიონი დოლარი დაუჯდება. ველა კვლევა ჩატარებული ჩვენს მიერ, SSA მარინის მიერ. ჩვენს მიერ კიდე მესამე დაქირავებული საერთაშორისო კომპანიის, ეს ყველა სულ საერთაშორისო კომპანიების კვლევებზე ლაპარაკობ და ბანკების მიერ დაქირავებული კვლევის მიერ აჩვენებს, რომ საქართველოში ტვირთი არის იმაზე მეტი, საქართველოს გასავლელი ტვირთი არის იმაზე მეტი, ვიდრე ეს ესე თქვა არის საჭირო. თანხაში რა არის გამოხატული? ეს მაქსიმუმ შეიძლება იყოს 50 მილიონი დოლარი წელიწადში, არა შეიძლება გამოყენებული იქნას. ცხადია, ეს არ არის გარანტირებული, რომ გინდა თუ არა. ბატონო, მაგრამ ამ თანხის მოძიება საერთაშორისო ფონდებშიც აქვს შესაძლებლობა, რომელიც არსებობს ესეთი ფონდები ევროკავშირში და სახელმწიფოს თუ სურვილი ექნება, მათ შეუძლიათ არა ბიუჯეტიდან გამოყოს ესე თქვა გარანტია, არამედ მოიზიდოს ასეთი ფონდები არსებობს, ჩვენ მოძიებული გვაქვს ესეთი ფონდები და ეს მიწოდებული წაგვაქვს თქვა, სახელმწიფო უარს ამბობს ამ გარანტიის გამოყენებაზე. მაშინ ბანკები ეუბნებიან მაშინ თქვენ კი ბატონო, აი ჩვენი აშენებული პორტი, წაიღეთ ეს ყველაფერი თვითღირებულებაში და უკვე ჩვენ ინვესტორებს არანაირი უფლება არ აქვს, რომ ვიღაცა რაღაცას აღაგვინაზღაურებს.
TBC ჯგუფის ერთ-ერთი დამფუძნებელი ასევე აცხადებს, რომ მთავრობასა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს შორის ერთგვარი დისკომუნიკაცია და ძირითადად მათ ტრიბუნებიდან ესაუბრებიან. ამის დასტურად მან ის ფაქტიც მოიყვანა, რომ თავად ვიცე-პრემიერი ადგილზე არასდროს ყოფილა მაია ცკიტიშვილი ხაზარაძემ ანაკლიაში ჩატარებული სამუშაოების შესახებ დეტალური ინფორმაციის მიწოდების მიზნით მიიწვია და აღნიშნა, რომ სერიოზული პრობლემაა ის ფაქტიც, რომ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ყველაზე დიდი საზღვაო სამუშაოები ნანახი არ აქვს. ამ ფონზე გაკეთებული სამუშაოების ცალკმად მოხსენიება კი ხაზარაძის შეფასებით პარტნიორების დაკნინებას იწვევს. რეპლიკაზე, რომ ინფრასტრუქტურის მინისტრი არ არის კმაყოფილი პროექტში ამერიკული კონტი ჯგუფის ჩართულობით, ხაზარაძე ამბობს, რომ აქაც ინფორმაციის დეფიციტია. როცა აქციონერი არის ამავე დროს სამშენებლო კომპანიის ფლობელი, საერთაშორისო წესები მოითხოვს, რომ ინტერესთა კონფლიქტის აცილების გზით ამავე კომპანიამ არ ააშენოს ესე თქვა პორტი. იმიტომ რომ ან უნდა იყო ინვესტორი, ან უნდა იყო მშენებელი. იმიტომ რომ ყოველთვის არის კითხვები. ამიტომ ჩვენ გამოაცხადეთ საერთაშორისო ტენდერი, რომელშიც მიიღო 6-მა საერთაშორისო სამშენებლო კომპანიამ მონაწილეობა. ეხლა დარჩენილია 2 კომპანია, ერთი პირდაპირ შემიძლია თქვა ქვეყნები, ერთი არის თურქული კომპანია და მეორე ფრანგული კომპანია, რომლის ამორ შორის რა თქმა უნდა კონტი ჯგუფმა ამ პროცესში არ მიიღო მონაწილეობა. კითხვები არ გაჩენილი იყო, რომ ესე თქვა იგი არის თან ერთი მხრივ დამფუძნებელი და მეორე მხრივ აშენებს და ასე შემდეგ. ამას ბანკები ძალიან ფრთხილად უყურებენ და ჩვენ ძალიან სერიოზული ბიზნესმენები ვართ. მე ესე ვთვლი ჩემ თავს და იგივე კონტის რომ ესე თქვა ესეთი შეცდომები არ დაგვეშვა. თორე სხვა აქ არაფერი არ შეცვლა. კონტი არის ისეთივე თანაბარი პარტნიორი და მონაწილე პროექტის, როგორც TBC ჰოლდინგი და არა TBC ბანკი. მამუკა ხაზარაძემ გადაცემისთვის ფორბსის კვირა გიორგი ისაკაძესთან ერთად მიცემულ ინტერვიუში ასევე აღნიშნა, რომ პოლიტიკოსების გარკვეულმა ჯგუფებმა უპასუხისმგებლო განცხადებები გააკეთეს და არ დაიცვეს უდანაშაულობის პრეზუმპცია. ეს ყველაფერი კი დასტურდება იმითაც, რომ ისინი პროკურატურის ოქმებიდან ამოღებული ამონარიდებით საუბრობდნენ. ამ ყველაფერმა რეპუტაციული ზიანი მიაყენა როგორც TBC ჯგუფს, ასევე მათ ინვესტორებს. ბანკის თემა ამოწურულია, იმიტომ რომ ბანკს არაძოს პრობლემა არ ქონია, როგორც ბანკს. ამოწურული არ არის პრობლემა ჩვენთან, როგორც ბანკის ნაწილის და დამფუძნებლების, იმიტომ რომ ეს თემა ესე ვერ დამთავრდება. მე არაერთხელ მithქვამს, რომ არ შეიძლება ეს რომ დამთავრდეს და მე ყველა ჩემ ხელთ არსებულ ადგილობრივ და საერთაშორისო სამართლებრივ ფორმას გამოვიყენებ, რომ ეს თემა საბარა ფიზიკურ პირებზე მამუკაზარაძეზე და ბატონო ჩვენ უსამართლოდ, ძალიან უსამართლოდ, უკანონოდ ვიქენით გამოძევებული იმ ორგანიზაციიდან, რომელიც შექმნით ჩვენი ხელით ჩვენ 7000 ადამიანთან ერთად. და რაც არ უნდა იძახოს, ისე ვთქვათ, ან ძველმა, ან ახალმა გაუმწყრომა პოლიტიკოსმა, რომ მამუკა ხაზარაძე და TBC ცალ-ცალკეა, კი, იმ გაგებით, რომ TBC-ს არაფერი არ ემუქრებოდა, ეს არის ძალიან სოლიდური ბანკი და ეს არის წარმატებული ბანკი და ის ფაქტი, რომ თუ რამოდენიმე დღის წინათ კიდევ საუკეთესო ბანკად დასახელდა, ეს ამის ფაქტორია, ისაც რომ 200 მილიონი დაკარგა ჩვენმა ინვესტორებმა ერთ თვეში და დაახლოებით 2 კვირაში, როცა მე გადავდექი, ისევ იმ ნიშნულზე ავიდა. ამას როგორ უყურებენ ეს პოლიტიკოსები? როგორ? ხო ავიდაო. და მოიგესო? ხო ავიდა ფასიო და ის ვინც დაკარგა, ის სახში წავიდა თუ როგორ არის ეს დამოკიდებული. ამიტომ ნუ მე მინდა გითხრათ, რომ ეს თემა არ დამთავრებულა ეს. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ეს იყო მამუკა ხაზარაძის ბოლო ინტერვიუს ფრაგმენტები, განცხადებები მან ფორბსის კვირა გიორგი ისაკაძესთან ერთად მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. და ამავე ეთერში ჩვენ ძალიან საინტერესო პასუხები მოვისმინეთ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრისგან, მათ შორის პასუხი შეთავაზებაზე, რომელიც მამუკა ხაზარაძემ სწორედ BMG-ს დახმარებით მაია ცკიტიშვილს გაუგზავნა. ვიცე-პრემიერის პასუხებს კომენტარებს წაიკითხავთ როგორც BMG-ს ვებგვერდზე, ასევე გექნება შესაძლებლობა დღის განმავლობაში კონკრეტულად ეს მონაკვეთი ჩვენს Facebook გვერდზე ატვირთული. სრულად მოისმინოთ, როგორც მაია ცკიტიშვილი ამბობს, მას არ აქვს კომუნიკაციის პრობლემა და ნებისმიერ შემთხვევაში საქმიანად გააგრძელებს ანაკლიის პროექტის განვითარებასთან დაკავშირებით მუშაობას. მან ასევე აღნიშნა გუშინ გადაცემის ეთერში, რომ 7 პუნქტთან დაკავშირებით შეთანხმება, რომელზეც მამუკა ხაზარაძე საუბრობდა, რეალურად არ დამდგარა და ყველა პუნქტი გასავლელი არის, მათ შორის იმ 8 პუნქტიანი გეგმიდან ეს პუნქტები არ არის მხოლოდ 7 კონკრეტული წინადადება და ის უკავშირდება საკმაოდ მოცულობით სამუშაოს. აპრილის პირველ კვირაში მოხდება
ეხება საინვესტიციო ბანკების წარმომადგენლებთან შეხვედრა სახელმწიფოს მხრიდან და სწორედ ამ შეხვედრაზე გაირკვევა შეჯერდება თუ არა პოზიციები, რაც შეეხება შეთავაზებას. ამასთან დაკავშირებით მაიაც კიტიშვილი ამბობს, რომ ანაკლის ბულვარში სეირნობას არ აპირებს, თუმცა ის საქმიან თანამშრომლობას გააგრძელებს კონსორციუმის წარმომადგენლებთან, ისე როგორც ეს აქამდე იყო და არც ამ დრომდე ყოფილა რაიმე სახის კომუნიკაცია პრობლემა. Როგორი ამინდი იქნება ანაკლიაში, მათ შორის გავიგებთ სულ რამდენიმე წამში და ამინდის პროგნოზს გაგაცნობთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი დღეს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, აღმოსავლეთში ზოგან ნალექს ველოდებით, მთაში მოთოვს კიდეც. იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში მაგალითად 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 11 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთშიც 11 გრადუსია ნავარაუდები, ქუთაისშიც 13 და ზუგდიდში 12 გრადუსი დაფიქსირდება. ანაკლიაში 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში 11 გრადუსია ნავარაუდები, ონში 9, გორში 11, ცხინვალში 10 გრადუსი იქნება, მარნეულში 11 და რუსთავში ასევე 11 გრადუსი. ახალციხეში ჰაერი 10 გრადუსამდე გათბება, ისევე როგორც ბორჯომში, ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 5 გრადუსია ნავარაუდები, მათ შორის ახალქალაქშიც, სტეფანწმინდაში მოთოვს და 0 გრადუსი იქნება, თელავში იწვიმებს და 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაევის დღე, იქროლებს დასავლეთის ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 25 მარტს იქნება მხოლოდ 10 გრადუსი. Este ამინდი გველდება დღის განმავლობაში თბილისში და მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა ეს დღე როგორი ტემპერატურაც არ უნდა იყოს ნავარაუდები, აუცილებლად დაიწყება საქმიანად ჩვენ სტუმრებთან ერთად. სულ რამდენიმე წუთში პირველ სტუმარს უმასპინძლებთ, დაგველოდოთ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დიდი ამბები დაატრიალეს ჩვენებურებმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ამჯერზე მეღვინე ქალების წარმატებულ ამერიკულ ვიზიტზე უნდა მოგიყვეთ. რამდენიმე დღის წინ ნიუ-იორკში, ლოს-ანჯელესსა და სან-ფრანცისკოში ქართველი ქალი მეღვინეების ღვინის დეგუსტაცია გაიმართა. ვინ იყვნენ მონაწილეები? ახლა ვეკითხოთ. კეთონინიძის ოდა, კეთი ბერიშვილის გოგო ვაინი და თამუნა ბიძინაშვილის თამუნა ზღვინო, ასევე მარინა კურტანიძის მარინა ზღვინო და საქართველოში მცხოვრები წარმოშობით ამერიკელი ენეგ პატერსონის ფრეიას მარანი. ყველა ერთად სტუდიაში ვერ მოვიპატიჟეთ, მაგრამ კეთონინიძე ნამდვილად უნდა წარგიდგინოთ ახლა, რომელზეც უკვე სტუდიაში უმასპინძლობთ მეღვინე და ძალიან საინტერესო პროექტების ავტორი კეთონინიძეა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ მეღვინე უკვე მეცოტავება. ოდადან გამომდინარე, იმიტომ რომ ბევრ ტურისტულ მიმართულებას აერთიანებთ და ძალიან საინტერესო ამბებია ხოლმე თქვენსკენ, მაგრამ მოდი ჯერ ამერიკაზე ვისაუბროთ. რა ხდებოდა, რატომ ქალი მეღვინეები ცალკე და ვინ იყვნენ ადრესატები ამ ყველის, ვისაც თავაზობთ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და საინტერესო ამბისთვის ყურადღების დათმობის გამო. რა თქმა უნდა, ქალი მეღვინეები ეს რაღაცა ისეთი საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიური გახდა და ბუნებრივი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში ცოტა უფრო ადრე დაიწყო ამ საკითხის გარშემო ყურადღების კონცენტრირება. ჩვენ აი ბოლო სადღაც 2015 წლიდან საქართველოში ძალიან ბევრი ესე ნელ-ნელა ეტაპობრივად დაიწყო ოჯახურ მეღვინეობებში ქალების როლის წამოწევა, როგორც ჩემი მეგობარი მარინა კურტანიძე ამბობს ხოლმე, ჩრდილიდან გამოვიდნენ ქალები, იმიტომ რომ ისედაც აქტიურად იყვნენ ჩართულები ოჯახურ მეღვინეობაში, თუმცა მათი სახელი ასე ვთქვათ არასდროს არ ჩანდა. და ტრადიცია იყო, რომ ღვინო კაცი საქმე. კი, ღვინო, იცით რა არის, აი ძირითადად მაინც უფრო ძალასთან იყო გაიგივებული, ფიზიკურ ძალას გულისხმობ და ამიტომ უფრო მამაკაცის საქმე დაღიქმებოდა მთელ მსოფლიოში. თუმცა პრინციპში ეს პარადიგმა უკვე მსოფლიოში შეიცვალა, ძალიან ბევრი ქალი არის, რომელიც მამისგან მემკვიდრეობით ფლობს, აი საფრანგეთში შატოებს ძალიან ბევრს და საქართველოშიც ეს რაღაცა პატარა ესეთი მცირედი მაგალითები წამოვიდა და უკვე ძალიან ბევრი გოგოა დაინტერესებული და ბევრი სხვა პუბლიკაცია გამოდის, ესე ვთქვათ, ეთმობა ამ საკითხს და მოკლედ ძალიან ესე ინტერესი გაღვივდა გოგოებს შორის და რა თქმა უნდა
ჩვენს იმპორტერს, რომელიც ამ ამერიკაში კრის ტერელს, რომელიც ამ ასე ვთქვათ ვიზიტის სულის ჩამდგმელი და ორგანიზატორი და მხარდამჭერი იყო ყველანაირად. მანამდეც ყავდა სხვა ჯგუფები საქართველოსთან წაყვანილი მეღვინეების და წელს გადაწყვიტა, რომ აი სწორედ მეღვინე ქალები წავიყვანეთ, ღვინის წარმოებელი ქალები და განსაკუთრებული ინტერესი იყო ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს რაღაც ახალი იყო ამერიკისთვის, განსაკუთრებით ამერიკაში, რადგან ამერიკა ძალიან მეგობრულია ამ საკითხის მიმართ, რაც მეწარმე ქალები, ღვინაში ქალები და დიდი ინტერესით ისმენდნენ ჩვენს თქვენ მახსოვს რომ ეტიკეტზეც კონცეფცია ჰქონდა შემუშავებული, განსაკუთრებით იყო გამოკვეთილი ქალების მხარდაჭერა და ასე შემდეგ. მაგრამ ალბათ დარწმუნებული ვარ პრინციპში ალბათ რომ ღვინის მნიშვნელობასთან დაკავშირებით, ანუ ეტიკეტი ერთია მარკეტინგული თქვა გათვლა, ქალების პოზიციონირება საინტერესოა, მაგრამ რომელი ღვინო არის საინტერესო ამერიკული ბაზრისთვის, როგორი ტიპის ღვინო არის საინტერესო, იმ ფონზე რამდენჯერმე აღვნიშნე ამ სტუდიაში, რომ მაინც იტალიურ, ფრანგულ და თქვა ინგლისური ღვინოებით არის ბაზარზე ღვინო დამკვიდრებული. ხო, ანუ საქართველოს განსხვავებულ გემოს თავაზობს. ზოგადად ამერიკული ბაზარი იმდენად დიდია, რომ ყველანაირი ტიპის მომხმარებელი არსებობს. თუმცა ჩვენ რა სეგმენტზეც ასე ვთქვათ პოზიციონირებთ, ეს არის ნატურალური ღვინო, ქვევრის ღვინო. ეს არის ძალიან მზარდი სეგმენტი მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით ამერიკაში. ამერიკა არის ბუნებრივი ღვინის მოხმარების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარი და ქართული ასეთი მცირე მარნებისთვის, როგორც თითოეულ ჩვენგანი იყო, ვინც იქ ვიყავით წასული, არის ამერიკის ბაზარი განსაკუთრებით საინტერესო და განსაკუთრებით აი თქვა სწორედ ბრძანეთ იმ გზავნილებისთვის, რაც ჩემ ღვინოზე იყო, ესე ვთქვათ ეტიკეტზე გამოხატული, რომ აი ქალთა საკითხი, აი ამ საკითხების მიმართ განსაკუთრებულ ინტერესს იჩენენ ამერიკაში. რაც შეეხება თავად ღვინოებს, რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ქვევრის ღვინო არის დიდი ინტერესის საგანი, როგორც კახური ქარვის ფერები და უშუალოდ ესეთი ძლიერი ჭაჭაკლერძზე დავარგებული ღვინოები, ამას უფრო ესეთი ნიშური მომხმარებელი ყავს. თუმცა საქართველო არის უკვე რეგიონი, რომელიც აი ნელ-ნელა უკვე სხვა ღვინის ბარებში, მაღაზიებში ჩნდება, თავს იმკვიდრებს და განსაკუთრებით ესეთი მზარდი, ერთ-ერთი მზარდი ინტერესის მქონე რეგიონი. გემოს თანდათან უჩნდება. ვისთან გქონდეთ შეხვედრები ამ ორგანიზებული ვიზიტისას? ესენი იყვნენ თქვათ კომპანიები, სასტუმროები, რესტორნები, ვინ იყო თქვენთან საკომუნიკაციოდ გამოყოფილი და ვინ გამოთქვამს ინტერესს კონკრეტულად თქვენი შეხვედრებიდან, რომ ქართული ღვინო დამატებით შეიტანეს? ჩვენ გქონდა ძალიან დატვირთული გრაფიკი, იმიტომ რომ ერთ კვირაში ფაქტობრივად 3 სხვადასხვა უდიდეს ქალაქში გქონდა ღონისძიებები. აქ იყო როგორც ესე ვთქვათ, აი ჩანს კიდევაც ეს არის ნიუ-იორკში ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცნობილი და ძალიან მოთხოვნადი ღვინის ბარი თემბელში გქონდა ჩვენ ესეთი ფორმატის საღამო, როგორც არის შეხვდი მეღვინეს meet the winemaker. იქ გქონდა ჩვენ ვისხედით მაგიდასთან, მოდიოდნენ, გვეკითხებოდნენ, ჩვენ ღვინოებს წარმოადგენდით. ასევე იყო ასე ვთქვათ, ესეთი ტერმინი არის walk around tastings, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანები თან სიჯავდა ღვინოს, თან ჩვენ მოუთხრობდით, გადადიოდნენ ერთი მწარმოებელიდან მეორესთან, ასე ვთქვათ, ინტერვიუირების რეჟიმში, აი ესეთი ფორმატიც ჰქონდა. ასევე გქონდა ძალიან დატვირთული დეგუსტაციები მაღაზიებსა და ბარებში, სადაც ჩვენ თვითონ მიგქონდა ღვინოები და წარმოადგენდით აი მაღაზიის მფლობელს თუ მთავარ სომელიერს თუ ღვინის კონცეფციის ავტორს და მოკლედ აი სხვადასხვა ფორმატის ძალიან ბევრი შემოთავაზებები უკვე, რომელზეც შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის მოსავალზე გათვლა გაკეთდება? კი, აი დაახლოებით ამ ერთი კვირიდან სადღაც უკვე მეოთხე დღეს უკვე ჩვენი ღვინოები აღარ იყო, გაიყიდა და ჩვენმა იმპორტერმაც აღნიშნა, რომ ეს ამ ტიპის პირად შეხვედრებს აქვს ძალიან დიდი ეფექტი, რადგან ნატურალურ ღვინოში, ზოგადად ღვინოშიც და განსაკუთრებით ნატურალურ ღვინოში პერსონალურ ფაქტორს, შეხვედრას, საუბარს, ამბავს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ცხადია ძალიან დიდი ეფექტი ქონდა, როდესაც თვითონ ღვინის წარმომებლები მოუთხრობდით ჩვენი ღვინოების, ჩვენი რეგიონების, რეგიონული ჯიშების და იმ ისტორიების შესახებ, როგორც ვცდილობთ აღვადგინა ძველი ჯიშები, რომლებიც მივიწყებას მიეცა საბჭოთა პერიოდში და რა თქმა უნდა ძალიან შთამაგონებელი იყო ეს მათთვის. სად ელოდებით ახალ ბაზრებზე გამოჩენას? რა თქმა უნდა ამერიკაზე ალბათ ნელ-ნელა კიდევ ვაფართოვებთ რაოდენობრივად. ჩვენ თვითონაც წარმადობას ვაფართოვებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ ძალიან პატარა მარანი, მოთხოვნა ძალიან იზრდება და თუ გავითვალისწინებთ პერიოდს, როცა სტარტი აიღო თვითონ თქვენგან, მე მგონი მასთან შედარებით მე პირადად 7 ჯერ გავზარდე წარმოება.
მუშაობა 2015 წელს ძალიან მცირე რაოდენობით დავიწყე და წელს კიდევ გარდა იმისა, სადაც გადის უკვე ამერიკაში, იაპონიასა და გერმანიაში, ჩემთან უკვე არის ბრიტანეთისა და პოლონეთის მხრიდან შეკვეთა, მცირე რაოდენობით გავიდა ისრაელშიც და აი ახლა უკვე ერთი კვირის წინ ყავდა კანადა, ავსტრალიის იმპორტიორები და ასევე არიან დაინტერესებულები ძალიან. წარმატებას გისურვებთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის, რომელიც რაც ოდას უკავშირდება. მე კიდევ ერთი ამბავი მაქვს და ესეც არ მინდა რომ გამომჩეს უფრო სწორად. ამდენი ხანია ვინახავ, ვიდრე ქეთონინიძე თავის ფეხით მოვიდოდა სტუდიაში. უცხოურმა პორტალმა Testmade Travel-მა Facebook-ის გვერდზე გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც სხვადასხვა ქვეყანაში ნაციონალური კერძების მომზადება აქვს გადაღებული, მათ შორის ელარჯის, რომელიც საქართველოში მარტვილში, სწორედ ქეთოს ოდაშია გადაღებული. ვიდეოს ნახვისას ხმის მიცემაც შესაძლებელია. ამ დროისთვის ყველაზე ხმა სწორედ ელარჯს აქვს. ვიდეოს პარალელურად კი ნახავთ დანარჩენ დეტალებს. ახლა ქეთი მოგყვება, როგორ შეიძლება რომ ხმა მივცეთ ამ არაჩვეულებრივ შესაძლებლობას გამოყენება შევძლოთ და რა თქმა უნდა ელარჯი მას შეინარჩუნოს პირველი ადგილი მსოფლიოს მასშტაბით. ეს არ არის ელარჯი, თუმცა ნახავთ ასევე რა ხდება ოდაშიც. ქეთო საიდან მოხდა საერთოდ ეს ვიდეო? ამ ვიდეოში ელარჯი და როგორც მახსოვს, სულ სხვა მიზნით იყო გადაღებული თავის დროზე ის ნაწილი, რომელიც ვიდეოში ხდება. ეს გადაღება შარშან მოეწყო 2018 წელს USAID-ის ზრდა Activity in Georgia-ს პროგრამის ფარგლებში. ზრდა ძალიან ბევრს საკეთებს, რომ სამეგრელოს ტურისტული პოტენციალი, ენოგასტროტურიზმი, სათავგადასავლო სოფლის ტურიზმის, ესე ვთქვათ, პოტენციალი წამოწიოს და შესთავაზოს ტუროპერატორებს. და ამ პროგრამის ფარგლებში ასევე იყო ძალიან ესეთი გამოცდილი სახელოვანი დახელოვნებული ესე იგი რეჟისორი GLP Films-ის დამფუძნებელი რობ ჰოლმსი, რომელიც ასევე National Geographic-თან თანამშრომლობს, არის ეკოტურიზმის მსოფლიო ქსელის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მოკლედ აი რობ ჰოლმსის გადაღებული ვიდეო არის, რომელიც აი Testmade Travel-მა გამოაქვეყნა ჯერ კიდევ შარშან წლის ბოლოს და 1.5 მილიონზე მეტი მონახულება ჰქონდა და ერთ-ერთი მართლა ჰიტი იყო Testmade-ის ამ გასტრონომიულ ბლოგებს შორის, ვიდეოებს შორის და ალბათ ამიტომ ჩვენც ესე ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინეთ, რომ აი სოფლიო კულინარიული შედევრების 4-ეულშია და მოკლედ ჩვენს შეგვიძლია თან ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ აპრილის შუარიცხვამდე თუ სწორად მახსოვს, გვაქვს შესაძლებლობა რომ ხმა მივცეთ, და სრული უპირატესობით ლიდერობ ჩვენი ქართველები იმ რაოდენობით არ ვართ წარმოდგენილები, რომ აი გამოჩნდა ელარჯიც, რომ თქვა სრულ მობილიზაციის შემთხვევაში ეს მხარდაჭერა იყოს ამ მხარდაჭერით შეძლოთ პირველ ადგილზე მისი შენარჩუნება, მაგრამ თავისთავად მნიშვნელოვანია ისიც, რომ მთელი მსოფლიო იგებს ელარჯის შესახებ, საქართველოს შესახებ, როცა ასეთი პოპულარული საიტის მხრიდან ხდება წარმოდგენა გემრიელესი კერძის. ეს არის ფაქტობრივად პირდაპირ ისახება ტურისტულ გაყიდვებზე სამეგრელოში შემილია გითხრა და სწორედ ამას ემსახურებოდა ამ ვიდეოს გადაღებაც. და სანამ დილიდან ახლა შემოსევა დაიწყება რას გვიჟრებით. მადლობა ქეთო ასეთჩეულებრივი ამბებისათვის წარმატებას გისურვებთ და დაცლებული რომ სიახლეებს არც მომავალში მოგვაკლებთ. ქეთონინიძეს მეღვინის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. რაღაცნაირად ამერიკაში ვრჩებით, რა თქმა უნდა, მხოლოდ ასე წარმოდგენით და ახლა ამერიკის ხმის დახმარებით ერთ-ერთ უძველეს ამერიკულ ბიზნესს გაგაცნობთ. კინოთეატრი ბევრისათვის პოპკორნის სასიამოვნო სუნთან ასოცირდება. ასე ხდება შტატებშიც. ამერიკელები კი მსოფლიოში ყველაზე მეტ პოპკორნს აწარმოებენ და მოიხმარებენ. ამასთან ყველაზე ბევრი პოპკორნი შტატ ნებრასკაში იქმნება. ამისთვის აქ ყველა კლიმატური და ინფრასტრუქტურული პირობაა შექმნილი. ამერიკის ხმის გადამღები ჯგუფი სწორედ ნებრასკაში პოპკორნის წარმოებელ ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ კომპანიას ეწვია და მოდით ვნახოთ Prepared პოპკორნის ქარხანაზე მომზადებული რეპორტაჟი. სემ კრუგი თავის ოჯახში უკვე მეორე თაობის წარმომადგენელია, რომელიც ნებრასკაში პოპკორნის მწარმოებელი ცნობილი კომპანიის ქარხანაში მუშაობს. ახალი პოპკორნი აქ ყოველ 15 წუთში ერთხელ მზადდება და მისი ხარისხი მოწმდება. პოპკორნს ყოველდღე დაახლოებით 5 შერვს სინჯავ, ადრე დილიდან დღის ბოლომდე. პროცესი შესაბამისი ტიპის სიმინდის მოყვანით იწყება. რა გასაკვირია და მას პოპკორნი ჰქვია. სიმინსა და პოპკორნს შორის განსხვავება ისაა, რომ პოპკორნი შიგნით ფხვნილი ვითაა, მაგრამ გარშემო ძალიან მტკიცე გარსი აქვს. შიგთავსი გაცხელებისას მარცვალში სითხეს ერევა და შიგნიდან იხარშება. შემდეგ იმდენად ცხელდება, რომ გარსიც კი, რომელიც ძალიან მკვრივია, საბოლოოდ ფეთქდება.
ნებრასკაში პოპკორნის მოსაყვანად საუკეთესო პირობებია, შესაბამისი კლიმატი და ბევრი სარწყავი წყალი. ფერმერების პოვნაც აქ რთული არ არის. ენდრიუ მაკარგი, რომელმაც ტრაქტორის დარება 9 წლის ასაკში ისწავლა, ახლა პოპკორნის მოსავალს იღებს საკუთარ ფერმაში. შემდეგ ის ქარხანაში მიაქვს, სადაც მარცვლეულს წონიან, ფერისა და ზომის მიხედვით ახარისხებენ. ქარხნის თანამშრომლები კი თითოეულ მათგანს ამოწმებენ და სინჯავენ. პოპკორნს ყოველთვის 80 გრადუსზე ვამზადებთ და ყოველთვის ერთი და იმავე რაოდენობის ზეთს ვიყენებთ. წარმოების სტანდარტის თანახმად ეს ქოქოსის ზეთია. ეს უკვე ძალიან კარგი, დიდი მოცულობის პოპკორნია, პლატინის. ეს ისა, რასაც მთელ მსოფლიოში კინოთეატრებში შეხვდებით. ქარხანა სხვადასხვა ტიპის პოპკორნის მარცვლეულს ყიდის იმის მიხედვით, თუ როგორ აპირებს მყიდველი მის მომზადებას. აი ეს პეპელასკოს, ნახეთ თითქოს ფრთები აქვს, რომლებიც ასე გამოდის. ესაა, რაც დიდ მოცულობას აძლევს. ამას კი სოკოებს უწოდებენ. თუ კი კარამელის ან ტკბილი პოპკორნის მომზადება გსურთ, ეს უნდა გამოიყენოთ. კარამელით თუ მის გარეშე ამერიკელები იმაზე მეტ პოპკორნს მიირთმევენ, ვიდრე მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ნაწილში. ამერიკული პოპკორნის საბჭო ამბობს, რომ 2018 წელს ქვეყნის მოსახლეობამ 14 მილიონი ტონნა პოპკორნი გამოიყენა. საკრებულოებმა სოფლების მიერ არჩეული 3028 პროექტი უკვე დაამტკიცეს. თელავიდან შიდა ფრენების აღდგენის თაობაზე ბიზნეს გეგმა მუშავდება. სოკარი 2020 წელს ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენით მინიმუმ 4 მილიონი ტონა თურქმენული ნავთობის გადაზიდვას პროგნოზირებს. ბიზნესი ახლავებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მეორე ეტაპი აქტიურად მიმდინარეობს და ამ დროისთვის საკრებულოების მიერ უკვე განხილული და დამტკიცებული 1985 სოფლის 25 მილიონ 601.300 ლარის ღირებულების 3038 პროექტი. ყველა ეს პროექტი სოფლის საერთო კრებებზე მოსახლეობის ხმათა უმრავლესობით არის შერჩეული, ამტკიცებენ მუნიციპალიტეტები. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მეორე ეტაპი კი 1 აპრილამდე გრძელდება. ამ დროისთვის ყველა მუნიციპალიტეტის საკრებულო განიხილავს და დაამტკიცებს სოფლების მიერ არჩეულ პროექტებს. თუ 1 აპრილამდე მუნიციპალიტეტებისათვის სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გამოყოფილი თანხა ვერ განაწილდება, დარჩენილი თანხა დაუბრუნდება საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდს და მოხმარდება ისევ რეგიონის საჭიროებებს. საკრებულოს მიერ დამტკიცებულ პროექტებზე საპროექტო და სამშენებლო სამუშაოები 1 აპრილის შემდეგ უკვე ეტაპობრივად უნდა დაიწყოს. კახეთის გუბერნატორის ინფორმაციით, თელავიდან შიდა ფრენების აღდგენის თაობაზე ბიზნეს გეგმის შემუშავება მიმდინარეობს. ირაკლი ქადაგიშვილი განმარტავს, რომ ამ მიმართულებით გააქტიურების მიზნით აუცილებელია თელავში არსებული აეროპორტის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ყველა სახელმწიფო უწყებასთან და დაინტერესებულ მხარესთან მიმდინარეობს ბიზნეს გეგმის შემუშავება. საჭიროა თელავში არსებული აეროპორტის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რათა საწყის ეტაპზე აღდგეს შიდა ფრენები კახეთიდან, ბათუმის, ქუთაისის და სვანეთის მიმართულებით, ამბობს ქადაგიშვილი. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ უჯარმაში კი ტურისტული ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს. ისევ ირაკლი ქადაგიშვილის ინფორმაციით, დაგეგმილი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ციხე ქალაქ უჯარმის მიმდებარედ არსებული ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება, რაც ტურიზმს შეუწყობს ხელს. 2019 წელი კახეთის რეგიონისათვის იქნება დატვირთული, ამბობს გუბერნატორი და აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი პროექტები სწორედ წელს უნდა განხორციელდეს. 350-მდე ინფრასტრუქტურული პროექტია ჯამში დაგეგმილი სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, მათ შორის საგარეჯოს მუნიციპალიტეტის უჯარმაში ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რომელიც სოფლის განვითარებას და ტურისტული მიმართულების განვითარებას დაეხმარება. სოფლიოში ცნობილი მზარეულების საერთაშორისო ქსელი Cook კონცერნი კი საქართველოს გასტრონომიული ტურიზმის პოტენციალი დაინტერესდა. დოკუმენტური ფილმების სერიალს გადაიღებენ 10 Days Abroad, სადაც ერთ-ერთი სერია სწორედ საქართველოს დაეთმობა. დოკუმენტურ ფილმში წარმოდგენილი იქნება საქართველოს ტურისტული მიმართულებები, კულტურა, ეკოლოგია და კულინარია. ამ ფილმზე გამოსილი რეჟისორები მუშაობენ, რომლებიც წლების განმავლობაში ჰოლივუდის სხვადასხვა პროექტში იყვნენ ჩართულები. გადამღები ჯგუფის წევრებმა კი სხვადასხვა კუთხეში იმოგზაურეს და ქვეყნის კულინარიას და გასტრონომიულ ტრადიციებს თავად გაეცნენ. ჯგუფის წევრებმა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელთანაც ჩაწერეს ინტერვიუ და ფილმის ავტორები დოკუმენტურ სერიებს Netflix და Amazon-ში ესთავაზებენ. Cook კონცერნის საქართველოში კომპანია ქართველი თურსი მასპინძლობს.
სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის ინსპექტორებმა კი ხორცის საბითუმო სარეალიზაციო ობიექტებში დარღვევები გამოავლინეს. ორ ბიზნეს ოპერატორთან კონსულტაციის და შემოწმების შემდეგ ამოღებული არის 240 კილოგრამზე მეტი ბადაგასული ხორცი. ერთ შემთხვევაში აღმოჩენილია საჭუო წარმომავლობის ხორცი ჯანმრთელობის ნიშანდების გარეშეც. ბიზნეს ოპერატორები დაჯარიმდნენ კანონმდებლობის შესაბამისად 1 ტონამდე ხორცი კი დალუქულია და სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების ზედამხედველობით მათი განადგურება მოხდება. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსმა ვახტანგ ლაშქარაძემ ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებთან გამართა შეხვედრა. ლაშქარაძემ და შემოსავლების სამსახურის უფროსის მოადგილე მზურაბ ძნელაშვილმა სტუმრებს ძირითადი ამოცანები გააცნეს, რაც ამოწყებას აქვს და მათთან ერთად ბიზნესის წინაშე არსებულ გამოწვევებზე შედგა მსჯელობა. ლაშქარაძე ამბობს, რომ საუბარი იყო ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში დაგეგმილ რეფორმებზე, მათ შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც დამატებული ღირებულების გადასახადის ზედმეტობის დაბრუნების პროცედურის ავტომატიზებული სისტემის დანერგვას ითვალისწინებს. აქტიურად გრძელდება მუშაობა და იხვეწება ეგრეთ წოდებული დაღეგეს დაბრუნების მოდული, რათა მოთხოვნის შესრულება მოხდეს წარდგენისთანავე, განმარტავენ ფინანსთა სამინისტროს შესაბამის სამსახურში. ფუტკრის დაცემა ფაროსანას წამლობას არ უკავშირდება. შარშან ოქტომბერში შეიწამლა და წელს არ განახლებულა. ფუტკრის დაცემის შემთხვევებს მეცნიერებისგან დაკომპლექტებული ჯგუფი შეისწავლის, განმარტავს სურსათის ეროვნული სააგენტო და ამბობენ, რომ მსგავსი დეზინფორმაციის გავრცელება ხელს აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებების ეფექტიანად ჩატარებას უშლის. სააგენტოს სპეციალისტები სოფლებსა და საკარმი დამონაკვეთებში მონიტორინგს ამ დროისთვის უკვე ახორციელებენ. პრეპარატით დამუშავების ვადა კი მონიტორინგის შედეგების გათვალისწინებით განისაზღვრება და მას შემდეგ დაიწყება, როცა მავნებელი თავშესაფრიდან გამოვა. სამინისტროს გადაწყვეტილებითვე მეფუტკრეები წამლობის ვადის განსაზღვრაშიც ჩაერთვებიან. ხონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა პროფესიონალურ მეფუტკრეთა ასოციაციასთან. შეხვედრის მიზანი იყო კოორდინაციაში მოგვიყვანა ჩვენი ქმედებები და მეფუტკრეების ინტერესები დაგვეცვა, რათა წამლობითი ღონისძიებები განვახორციელოთ მაქსიმალური დაცვით ფუტკრის დაცულობით. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, მივახციეთ შეთანხმებებს. ანუ თითოეულ რეგიონში იქნება სპეციალურად ჩვენი სამსახურის მიერ აყვანილი მეფუტკრე, რომელიც კოორდინაციაში მოიყვანს ჩვენს მოქმედებებს და ასე ვთქვათ მეფუტკრეების ინტერესებს. თითოეულ სოფელში კონკრეტულად იქნება განხილული წამლობის აუცილებლობა, მოყვავილი მცენარეების რაოდენობა, მათი ფაზები, ისე რომ მაქსიმალურად იქნეს დაცული ფუტკარი და არ დავაზიანებთ ამ წამლობის დროს ფუტკარი. დაბრალება იმისა, რომ ფაროსანა წამალმა იმოქმედა ფუტკარზე, ეგ შეუძლებელი არ შეიძლება. სხვათა შორის ნებისმიერი შხამქიმიკატი, რომლითაც იწამლება გარე პირობები, მოქმედებს ფუტკარზე. მაგრამ მოქმედებს გარკვეული დოზით. ხობის ტერიტორიაზე მყავს ფუტკარი, გზის პირას, რომელიც შეიწამლა იმდენჯერ, რამდენჯერაც შეწამლეს საერთოდ ფაროსანა წინააღმდეგ შეწამლა რამდენჯერაც იყო. თბილისისა და ბათუმის აეროპორტებში უკრაინული ქალაქების დასახელებების მარწერა შეიცვალა. დღევანდლამდე ამ ქალაქების სახელწოდებები რუსული ტრანსკრიფციით იწერებოდა, თუმცა ნახლა უკვე უკრაინულ ენაზე გამოჩნდება წარწერები. სოკარი 2020 წელს ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენით მინიმუმ 4 მილიონი ტონა თურქმენული ნავთობის გადაზიდვას აანონსებს. Standard & Poor's Global-თან ინტერვიუში სოკარის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ გასულ წელს ამ მილსადენით 4.2 მილიონი ტონა თურქმენული ნავთობის ტრანსპორტირება განხორციელდება, წელს კი ეს მოცულობა ნაკლებია, თუმცა 2020 წელს ისევ გაიზრდება და არანაკლებ 4 მილიონ ტონას მიაღწევს. ნასიროვი ამბობს ინტერვიუს დროს, რომ მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები ამ მარშრუტით, ცენტრალური აზიის სხვა ქვეყნების ნავთობის გატარებაც რომ მოხდეს, მათ შორის განეხილება ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენში ყაზახური ნავთობის დაბრუნებაც.
როგორი დინამიკა იყო ნავთობის ბირჟებზე ბოლო 1 კვირის განმავლობაში და გაგრძელდა თუ არა საქართველოში ბენზინის ფასის კლების ტენდენცია? ახლა უკვე ლევან თაღიაშვილი გვიბრუნდება საქმიანის ეთერში და ამ ყველა ინფორმაციას ლევანი გვეტყვის. დავუწყოთ ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟით, სადაც მცირედით გაძვირდა 1 ბარელის ფასი, თუმცა 2 დღის წინ ფასის კორექტირება მოხდა და ამჟამად ბარელის ფასი $49, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ. ლონდონის საფონდო ბირჟაზე მოძრაობა იგივე მიმართულებით წარიმართა, მეტიც ამჟამად გასულ კვირასთან შედარებით 50 ცენტით უფრო იაფი ნავთობი გვაქვს და მისი ღირებულება $67. რაც შეეხება საერთაშორისო ბაზრებზე მომხდარ ცვლილებებს, რასაც ნავთობის ფასზე გავლენა ჰქონდა, ან მომავალში შესაძლოა ჰქონდეს, ოპეკის წევრმა ქვეყნებმა გააუქმეს აპრილის შეხვედრა, სადაც შეთანხმების გადახედვა უნდა მომხდარიყო, რომლის მიხედვითაც ნავთობის მოპოვება შემცირებულია. მომავალი შეკრება ივნისამდე არ შედგება, რაც იმას ნიშნავს, რომ მოახლოეს პერიოდში ნავთობის ფასი მინიმუმ არ შემცირდება და შესაძლოა გაიზარდოს კიდეც. რაც შეეხება საქართველოს, როგორც იცით, გასული 4 კვირის განმავლობაში ფასები მუდმივად მცირდებოდა, მაგრამ დღეს განსხვავებული სიტუაცია გვაქვს. არც ერთ ნავთობ კომპანიას ფასები არ შეუცვლია და 5-ვე მათგანზე გასული კვირის იდენტური მაჩვენებელია. საუბარია პრემიუმისა და რეგულარის ტიპის ბენზინზე. რეგულარის მინიმალური ღირებულება ტოპ 5 ნავთობ კომპანიაში $2.22, პრემიუმის კი $2.32. BMG კვლაველოდება კომპანიებისგან ინფორმაციას მათი ფასდაკლების ბარათების შესახებ, რისი გამოყენების შემთხვევაში გრაფიკზე მოცემული თანხები კიდევ უფრო იკლებს. მადლობა ლევან, მე მგონი რომ არ ძვირდება ეს აქტიურად უკვე უნდა გვიხაროდეს. დავალოდოთ შემდეგი კვირის მონაცემებსაც. ახლა კი კიდევ ერთი თემა, სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის ინსპექტორებმა, როგორც გითხარით, ხორცის საბითუმო სარეალიზაციო ობიექტებში დარღვევები გამოავლინეს. 1 ტონამდე ვადაგასულ და საეჭვო წარმომავლობის ხორცია საუბარი, რომლის გამოც 4 ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმდა. ამ თემაზე უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ სტუდიაში საუბარს. გვერდება სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ვასილ ბასილაძე და ჩვენთან ერთად იმყოფება თათია ჩაფიჩაძეც. მასთან ერთად ვისაუბრებთ სტუმართან. მოგესალმებით. თათია, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ვასილ. რომ დავიწყოთ პირველ რიგში რა ტიპის დარღვევები იქნა აღმოჩენილი და რომელ კომპანიებში ძალიან საინტერესოა შემოწმების შედეგები დეტალურად. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. სურსათის ეროვნული სააგენტო აქტიურად ამოწმებს ამ მიმართულების ბიზნეს ოპერატორებს, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ ხორცი მიეკუთვნება მაღალი რისკის სურსათს. შესაბამისად, ჩვენს მიერ შემოწმდა ქალაქ თბილისში არსებული საბითუმო სარეალიზაციო ობიექტები. შევამოწმეთ 6 ბიზნეს ოპერატორი, აქედან 4 მათგანთან დაფიქსირდა შეუსაბამობა, რის გამოც 2 მათგან შეუჩერდა საქმიანობა და დაჯარიმდნენ 1000 ლარით, ხოლო დანარჩენ 2-ში გამოვლინდა დიდი რაოდენობით ვადაგასული და საეჭვო წარმომავლობის სურსათი. კლასიფიკაცია მინდა კითხოთ, როცა სხვადასხვა თქვათ სახელებით ვამბობთ, რა ეს პრობლემა იყო ორგან, ეს განსხვავებული პრობლემა იყო დანარჩენ შემთხვევაში. რამდენად საშიში შეიძლებოდა ყოფილიყო ამ ხორცის ბაზარზე მოხვედრა უკვე რეალურად ჩვენთვის მომხმარებლებისათვის და რა სხვაობა არის, თქვათ, წარმომავლობაზე როცა ვსაუბრობთ, ეკლდა დოკუმენტაცია ამას თუ საერთოდ ხშირად მიდის ხოლმე საუბარი, რომ ცხენის ხორცია და ასე შემდეგ. ვიხდეთ, რომ წრთული წარმოსადგენა საიდან შეიძლება ამდენი ცხენის ხორცი იყოს, მაგრამ მაინც. 2 ბიზნეს ოპერატორთან დაფიქსირდა კრიტიკული შეუსაბამობა. კრიტიკული შეუსაბამობა არის ისეთი შეუსაბამობა, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უშუალოდ პირდაპირ აყენებს საფრთხეს. შესაბამისად, ჩვენ მათ შეუჩერეთ საწარმოო პროცესი, დავაჯარიმეთ, ხოლო დანარჩენ 2-თან გამოვლინდა დიდი რაოდენობით ვადაგასული და საეჭვო წარმომავლობის. ვადაგასული თავისი შინაარსით გულისხმობს, რომ ეს იგი ვადაგასულია. რაც შეეხება საეჭვო წარმომავლობის ხორცს, ბიზნეს ოპერატორმა ვერ წარმოადგინა ვერანაირი დოკუმენტაციას, ანუ მიკვლევადობას გულისხმობს, საიდან იყო ეს ხორცი წამოსული, იყო თუ არა ის ვეტერინარული ზედამხედველობის შესაბამისად დამუშავებული და აქედან გამომდინარე ჩვენ ეს ხორცი მივიჩნიეთ მავნებლად და ადამიანისთვის მოხმარებისთვის არ იყო ეს შეუსაბამო შესაბამისი უпростоრად და აქედან გამომდინარე ჩვენს მიერ ეს იქნა დალუქული შემდგომი განადგურებისთვის. პირველი შემთხვევა იყო ამ კომპანიებისთვის დაჯერიმება და ასევე მინდა გითხოთ რა პრინციპით არჩევს სურსათის ეროვნული სააგენტო რომელ ობიექტში ამოწმებს? ერთ-ერთ კომპანიაში ეს იყო ხელმეორე ანუ განმეორებითი დარღვევა, რის გამოც ის
განმეორებით როგორ არის იცით, ანუ პირველ ჯერზე არის 1000 ლარიანი ჯარიმა, 12 თვის განმავლობაში იგივე დარღვევა ჯარიმდება უკვე 3000 ლარით. ეს ბიზნეს ოპერატორი ჩვენ 3000 ლარი დავაჯარიმეთ და ის გაურკვეველი ხორციც დავლუქეთ. რაც შეეხება შემოწმების პრინციპს, სააგენტო რა თქმა უნდა მოქმედებს რისკების შეფასების საფუძველზე, როგორც უკვე ვთქვი, ხორცი არის მაღალი რისკის სურსათი, შესაბამისად ხორცს პროდუქტების და ხორცის სარეალიზაციო ობიექტების შემოწმება უფრო ხშირად ხორციელდება, ვიდრე დაუშვათ ბოსტნეულის სარეალიზაციო ობიექტების შემოწმება თავისი შინაარსიდან გამომდინარე. რამდენად ხშირად, რამდენად აქვს რუსეთის ეროვნულ სააგენტოს იმის რესურსი, რომ სრულად მოხდეს ობიექტების შემოწმება და იმ სიხშირით, რომ თქვათ მომხმარებელი იყოს დაცული, რომ რაღაცა ვადაგასულდა სხვა საერთო წარმომავლობის ხორცს არ მიირთმევს. რაც შეეხება სიხშირეს, ალბათ 100%-ით ეს არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ამის შემოწმება. მე ამაში იმას გულისხმობ, რომ დღის მდგომარეობით ქალაქ თბილისში არის 14000 რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი, შესაბამისად მთელი წლის განმავლობაში 14000-ივე ბიზნეს ოპერატორის შემოწმება ეს წარმოუდგენელი იქნება და ამაზე არც უნდა იყოს აქცენტები გაკეთებული, თუმცა იმ პრიორიტეტების მიხედვით, რაც შეეხება მაღალი რისკის სურსათს, მათ შორის რძეს და რძის პროდუქტებს, ხორცს პროდუქტები, თევზი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი წლიური გეგმის ფარგლებში მოწმდება იმ სიხშირით, რა სიხშირითაც უნდა შემოწმდეს. თუმცა რაც შეეხება რესურსს, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა თუ მეტი რესურსი ექნებოდა სააგენტოს ადამიანურ რესურსს გულისხმობ. რეალურად სააგენტო ხო რამდენიმე თქვათ რგოლს ამოწმებს, იგივე არის, როდესაც მოწმდება ხორცი, როცა დაკლახდება ცხოველის, ვიდრე ის გადავა თქვათ საწყობში, შემდეგ თქვათ მაღაზიებში ხდება შემოწმება, ამ შემთხვევაში საბითუმო შემოწმება იყო. აი ამ ჯაჭვში რამდენად არსებობს რისკი, რომ თუნდაც სიცოცხლისათვის საფრთხის შემცველი პროდუქტი მოხვდეს უკვე ჩვენს მაცევრებში, სადაც შემოწმება აღარ განხორციელდება სამსახურის მხრიდან. რისკები ალბათ ყოველთვის არსებობს, ზუსტად მაგიტომ არსებობს რუსეთის ეროვნული სააგენტო. ჩვენ ყველა ღონეს ხმარობთ, რომ ეს რისკები იყოს მინიმალურ დონეზე დაყვანილი. რაც შეეხება ფერმიდან სუფრაზე შემოწმებას, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ყველა რგოლს ამოწმებთ. ხდება შემოწმება პირველადი წარმოების დონეზე, მაგალითად ფერმებში, შემდგომ ხდება შემოწმება სასაკლაოს დონეზე, რაც უკვე გადამამუშავებელია და ასევე ხდება შემოწმება სარეალიზაციო ქსელში. და მომხმარებლის მხრიდან უკეთესი იქნება ალბათ ცნობიერების ამაღლებაზე რო ვისაუბროთ, უნდა აუცილებლად უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება ეტიკეტირებას, უნდა ვიცოდეთ კი რა თქმა უნდა საიდან მოდის ეს ხორცი, ანუ შეიძლება მომხმარებლისთვის არ იყოს ეს ყველაფერი ძალიან ისეთი ადვილად აღქმადი, თუმცა რაც შეეხება სარეალიზაციო ვადებს, ტემპერატურულ რეჟიმს, ელემენტარულ მიკვლევადობას რომ ვიცოდეთ ეს რომელი ბიზნეს ოპერატორიდან არის წამოსული, ეს უფრო იმ დაღმობილ რომელიც ბოლოს თქვენ აღწერეთ, ადგილობრივი წარმოების ხორცი, ანუ ადგილობრივი ფერმებიდან ამოღებული ხორცი იყო თუ თქვათ პრობლემა გვაქვს იგივე იმპორტირებულ პროდუქტებთან? არა, ამ შემთხვევაში ჩვენ მქონდა ადგილობრივი ბაზარზე. დინამიკა როგორია ბატონო მასალ, თუ უმჯობესდება წილან წლამდე მდგომარეობა, ვთქვათ და სად არის ყველაზე მთავარი დარღვევა, რომელ რგოლში ასე ვთქვათ? წლიდან წლამდე რა თქმა უნდა უმჯობესდება, ჩვენ როდესაც შევდივართ სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში, მარტო საჯარიმო სანქციებს არ გულისხმობს შემოწმება, ჩვენ ასევე ვიძლევით რეკომენდაციებს ბიზნეს ოპერატორებისთვის, ვაძლევთ ასე ვთქვათ გაიდლაინებს, სადაც მითითებული არის ხშირად დასმულ შეკითხვებზე პასუხები, როგორ უნდა განავითაროს მან თავისი ბიზნესი, ეს სურსათის უნებლობის მიმართულებით გულისხმობ და შესაბამისად სურათიც უფრო გაუმჯობესებულია. თუმცა ეს აქვე უნდა აღინიშნოს, რომ გამოწვევები კვლავ რჩება, ამაზე ჩვენ აქტიურად მუშაობთ და სამომავლო გეგმებიც საკმაოდ ამბიციური გვაქვს, ასე რომ მე მგონი ხომარი გეგმება ჯარიმების ნაწილში გადახვედვა, ანუ ხომ არ ჩნდება ესეთი სურათი, რომ თქვათ კონკრეტულ ბიზნეს ოპერატორებს უღირთ თქვათ კონკრეტულად 1000 ლარის გადახდა და მე ამ საქმიანობის გაგრძელება რაღაც კონკრეტული ახალი სიახლეების დანერგვის გარშე ეს უფრო მომგებიანი ხო არ არის მათთვის ასეთ შემთხვევები რამდენად ხშირია? არ მინდა მე ხო ვიფიქრო რომ რომელიმე ბიზნეს ოპერატორი ამას მიმართულად აკეთებს, ჩვენ ყველაფერთან ერთად კეთილსინდისიერებაზე ვამახვილებთ ყურადღებას, თითოეული ჩვენი შეხვედრა ბიზნეს ოპერატორებთან როგორც უკვე ვთქვი, სხვადასხვა მიმართულების რეკომენდაციებით განისაზღვრება, შესაბამისად მე იმედს ვიტოვებ, რომ თითოეული დარღვევა ეს არ იყო მიზანმიმართული და ამას ხო, ანუ საუბარი არ არის ამაზე, რომ მიზანმიმართული
ნართულად, უბრალოდ რამდენად ძვირიჯდება თქვა რაღაც შესაბამის გარემოში ხორცის მოთავსება ასე შემდეგ ხომ არ არის იმის რისკი რომ თქვა რაღაც შემთხვევაში თვალს ხუჭავს რაღაც კონკრეტული დარღვევების რაც შეეხება ჯარიმების და სანქციების გაზრდას, ჩემი ინფორმაციით აგრარულ საკითხთა კომიტეტში იყო ეს საკითხი დასმული, საკანონმდებლო ორგანო ამასთან დაკავშირებით რაღაც კონსულტაციებს გადის, მუშაობენ ამასთან დაკავშირებით, დაველოდოთ მათ გადაწყვეტილებას. ჩვენ სურსათის ეროვნული სააგენტო უფრო მეტად და აღმასრულებელი რგოლი ვართ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვექვემდებარებით კანონმდებლობას. კი ბატონო, მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის. მადლობა ინფორმაციისათვის. ვასილ ბასილაძეს სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის უფროს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. დავიდეთ სარეკლამო პაუზაზე გავალთ. ახლა უნდა მოგიყვეთ ჰონკონგის მთავრობაზე, რომელიც მსოფლიოს უდიდესი ხელოვნური კუნძულის შექმნას აანონსებს. ამის შესახებ ინფორმაცია პირველად გარდიანმა დაწერა და როგორც გამოცემა აღნიშნავს, სამუშაოები 2025 წელს უნდა დაიწყოს, 32 წლისათვის კი დასრულდეს. როცა კუნძულზე ცხოვრება შესაძლებელი გახდება. როგორი იქნება მსოფლიოს უდიდესი კუნძული? ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ანუკა ჯოხაძე მოიწია. 2022 წელს ჰონკონგს მსოფლიოში ყველაზე დიდი ხელოვნური კუნძული ექნება, რომლის შექმნაზე საერთო ჯამში 624 მილიარდი ამერიკული დოლარი დაიხარჯება, საიდანაც 80 მილიარდის ოდენობის ინვესტიციას ადგილობრივი ხელისუფლება განახორციელებს. მშენებლობა Meteo Tomorrow Vision-ის ფარგლებში ხორციელდება, რომელიც ჩინეთში მესამე ყველაზე დიდი და ძლიერი ბიზნეს ცენტრის შექმნას ითვალისწინებს. პროექტის ერთ-ერთი უმთავრესი იდეა ახალი საცხოვრებელი ადგილების შექმნა, რომლის დეფიციტით წლებია უკვე პრობლემას წარმოადგენს. ახალ ხელოვნურ კუნძულზე 260,000 საცხოვრებელი აშენდება, რომლის 70% საზოგადოებრივ საცხოვრებლებს დაეთმობა. ამასთან კუნძულზე 200,000-მდე ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ კუნძულზე სატრანსპორტო ქსელის მოწყობისთვის დაახლოებით 35 მილიარდი ამერიკული დოლარი დაიხარჯება, თუმცა ისინი არც იმას გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ეს ხარჯები გაიზარდოს. ამის მიუხედავად აღნიშნული ინვესტიცია რეგიონის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია. პროექტს კრიტიკოსები უკვე გამოუჩნდნენ, რომლებიც დიდი საინვესტიციო ღირებულებიდან გამომდინარე ახალ ხელოვნურ კუნძულს მაღალ რისკიან პროექტად მიიჩნევენ. ჰონკონგის ინიციატივას გარემოს დამცველებიც ეწინააღმდეგებიან, რომლებიც ამბობენ, რომ მთავრობამ ამ პროექტის დაგეგმვისას გარემოზე ნაკლებად იფიქრა, რამაც შესაძლოა მომავალში გარკვეული პრობლემების შექმნას. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე დღის წინ ფოთში ახალი მეტეო რადიოლოკატორი ამოქმედა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო წინასწარი მეტეო გაფრთხილების სისტემა იფუნქციონირებს. ეს შედეგია 2015 წელს დაწყებული პროექტის, რომლის ფარგლებშიც ქუთაისის და ბათუმის აეროპორტში ახალი მეტეო ოფისები აშენდა, სადაც ამინდზე დაკვირვების ავტომატური სისტემა განთავსდა და ყველა იმ თანამედროვე ტექნოლოგიებით აღიჭურვა, რომლებიც ამინდის, კლიმატის და ჰიდრომეტეოროლოგიური გაზომვის პროგნოზისა და ანალიზისთვის არის განკუთვნილი.
უფრო მეტ დეტალს თუ ხლად კარგად ვერ გადამოვეცი შინაარსი, რას ნიშნავს ახალი რადიოლოკატორის ამუშავება საქართველოსთვის, ჩვენი სტუმარი გვეტყვის ბადრი ჯიჯელავა, შეფასე საქაერო ნავიგაციას მეტეოროლოგიური სამსახურის უფროსი არის საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას წარმოადგენს ეს რადიოლოკატორი, რა მნიშვნელობის აქვს და რატომ არის განსაკუთრებული და გამორჩეული რეგიონისათვის, როცა საუბრობთ, რომ ის იქნება ფაქტობრივად უნიკალური ამდენი წლების განმავლობაში ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მივესალმო საქმიანი დილას ყველა ტელემაყურებელს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კლიმატოლოგიაში, მეტეოროლოგიაში, ჰიდროლოგიაში დასაქმებულ ყველა თანამშრომელს მიულოცო მეტეოროლოგიის საერთაშორისო დღესასწაული. ეს არის 23 მარტი. მინდა აღვნიშნო, რომ 1900 დიდი მადლობა თქვენც ასევე გილოცავთ ყველას, იმიტომ რომ ბუნების მოვლენებით ყველა არის დაინტერესებული, მე თუმეტეს ამინდით. მინდა აღვნიშნო, რომ 1961 წლიდან 23 მარტი აღინიშნება როგორც მეტეოროლოგიის საერთაშორისო დღე და იგი დაფუძნდა და მას დაედო საფუძველი, რომ 1950 წელს 23 მარტს შევიდა ძალაში მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის კონვენცია, ანუ ჩამოყალიბდა მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაცია. რაც შეეხება წინასწარი გაფრთხილების მეტეოროლოგიურ სისტემას, მინდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკის სამინისტროსა და შეფასე საქაერო ნავიგაციის დირექტორატის ინიციირებით ჩამოყალიბდა და დამონტაჟდა წინასწარი გაფრთხილების მეტეოროლოგიური სისტემა. რაც მოიცავს ეს? პირველი, ესე იგი, ქუთაისში და ბათუმში დამონტაჟდა და მოდერნიზდა, აშენდა ახალი ტიპის საერადრომო მეტეო ოფისები, ეს არის შენობა ნაგებობები. მეორე ეტაპი ეს იყო, რომ აეროდრომები აღიჭურვა მეტეო სადგურებით, ისეთი თანამედროვე ტიპის მეტეო სადგურები, რომელსაც აქვს უნარი ავტომატურ რეჟიმში მოხდეს მეტეოროლოგიური ინფორმაციის შექმნა, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ინტერესის სფერო არის ავიაცია და აქედან გამომდინარე, შესაბამისად ეს მეტეო სადგურები არის სპეციფიკური თავისი ფუნქციებით. ანუ ამ შემთხვევაში ხდება გაზომა ხილვადობის, არა მარტო ხილვადობის, ქარის სიჩქარეების, წნევის, ტემპერატურის, ნამის წერტილის. რა რადიუსზე შეუძლია ამ ინფორმაციის? რა შეეხება მეტეორადიოლოგატორებს? დასავლეთ საქართველოში მდგარი სადგური, რამდენად თქვა უზრუნველყოფს თბილისის ან აღმოსავლეთ საქართველოს სხვა. რა შეეხება მეტეორადიოლოგატორებს? 2015 წელს პირველად დამონტაჟდა გვიშიანის მთაზე, ეს არის 1100 ნიშნული მეტეორადიოლოგატორი. მისი დაფარვის დიაპაზონი არის 400 კილომეტრი, ეს არის X-ბენდის ტიპის მეტეორადიოლოგატორი, ანუ მისი სიხშირე არის 9.95 გიგაჰერცი. რაც ნიშნავს? ანუ რატომ არის განიშნული? ანუ ამ შემთხვევაში ტალღის სიგრძე არის 3 სანტიმეტრი და შესაბამისად როცა ხდება ღრუბლის წარმოქმნა, იმ მომენტშივე შეუძლია მეტეორადიოლოგატორს ამ ღრუბლის აღმოჩენა. და ვიცით, რომ ღრუბელში არის ესეთი საშიში მოვლენები, როგორიცაა ელჭექი, სეტყვა და უშუალოდ შემოყინვა და ასე შემდგომ, რაც ავიაციისათვის ძალზედ მნიშვნელოვანია. ჩვენ ხოლო 2019 წელს უკვე ფოთში მოხდა იგივე ტიპის მეტეორადიოლოგატორის მონტაჟი. მინდა აღვნიშნო, რომ ეს მეტეორადიოლოგატორი არის ამერიკული კომპანიისაგან შეძენილი, ეს არის ის კომპანია. მასში არის ინტეგრირებული აბსოლუტურად ყველა თანამედროვე მიღწევები, ეს არის დოპლერის ტიპის მეტეორადიოლოგატორი, ორმაგი პოლარიზაციის. ანუ ნიშნავს ორმაგი პოლარიზაცია ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ ელექტრომაგნიტური გამოსხივება ვრცელდება როგორც ჰორიზონტალურ, ასევე ვერტიკალურ სივრცეში, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოვახდინოთ ანუ კლასიფიკაცია გავაკეთოთ ლითომეტეორებისა და ჰიდრომეტეორების. ანუ ასეთი ტიპის მეტეორადიოლოგატორს აქვს უნარი განარჩიოს საერთში არსებული მტვერი, სეტყვა, თოვლის ფიფქი, კრისტალები, წვიმის წვეთი. რაც ძალზე მნიშვნელოვანია ესე დეტალური ინფორმაცია როცა გვაქვს. პლუს ამას ეს არის დოპლერის ტიპის მეტეორადიოლოგატორი, დოპლერის პრინციპი ეს დაფუძნებულია დოპლერის პრინციპი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ განსაზღვროთ ქარის სიჩქარეები, ქარის მიმართულები თუ როგორც მიწისპირა, ასევე სიმაღლეებზე და რაც ავიაციისათვის ძალზე მნიშვნელოვანია, რადგან ამ შემთხვევაში ემსახურებით მხოლოდ საქართველოში მდებარე აეროპორტებს და იმ თქვათ ოპერატორებს, რომლებიც საქართველოს აეროპორტებს იყენებენ, თუ მაგალითად როცა ვსაუბრობთ ფოთში დამონტაჟა, შეიძლება თურქეთისთვისაც იყოს ასეთი თქვათ ინფორმაციის საჭირო და ხდება გაცვლა. ვრცელდება VMO-ს ბაზაში, მინდა აღვნიშნო, მაგრამ ამის საფუძველზე ჩვენი სინოპტიკოსები გამოსცემს შესაბამის შეტყობინებებს, გაფრთხილებებს, სიგმეტების სახით, აირმეტების სახით, ანუ მნიშვნელოვანი ამინდის მოვლენების სახით და შესაბამისად ეს ინფორმაცია ვრცელდება ავსტრიის ვენის რეგიონალურ ცენტრში და ვენის რეგიონალური ცენტრი უკვე ავრცელებს მთელ მსოფლიოში. ანუ თურქეთიდან თუ მოფრინავს რომელიმე ავიაკომპანია, იგი წინას
იღებს ამ ინფორმაციას და ამის საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას გამოფრინდეს თუ არა. რამდენად ამცირებს რისკებს იგივე ავიაფრენების უსაფრთხოების ნაწილში ასეთი ინფორმაციის არსებობა და რამდენად მნიშვნელოვანი არის როცა სრულად ინფორმირებული არის ასეთი თქვა ტიპის რადიოლოკატორებისგან ფრინავი იქნება თუ ავიაკომპანია თუ შესაბამისად რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია პირველ რიგში მეტეო რადიოლოკატორის ძირითადი ფუნქცია და ძირითადი პლუსი ის არის რომ საქართველოს სივრცეს კი არ ფარავს ეს მარტო არამედ თურქეთის ტერიტორიასაც ფარავს ნაწილობრივ აზერბაიჯანის ასომხეთის რუსეთის ტერიტორიასაც ამასთან ერთად მე როგორც აღნიშნე რისკების მინიმუმამდე ხდება დაყვანა ჩვენ შეგვიძლია ოპერატიულ რეჟიმში მივიღოთ ეს ინფორმაცია და მივაწოდოთ საფრენოსნო ეკიპაჟებს შესაბამისად თუ რაიმე საშიში მოვლენები არსებობს მაგრამ თავისი ფუნქციური თვალსაზრისით მეტეო რადიოლოკატორი სცილდება ავიაციის სფეროსაც მე როგორც აღნიშნე მასში ინტეგრირებულია სხვადასხვა ამერიკის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების მიერ დამუშავებული მოდელებია და შესაბამისად იგი გვაძლევს დავუშვათ ციკლონი თუ შემოვიდა დასავლეთ საქართველოდან და გადაადგილდება მასში არის შადებული ისეთი მოდელები რომელიც გარკვეული 2 საათის წინწრები პერიოდით შეიძლება მოგვცეს ინფორმაცია რა ლოკაცია ექნება მეტეო რადიოლოკატორს ამ ციკლონს შესაბამისად მოხდება ციკლოგენეზისი თუ ციკლოლიზი ანუ ეს ციკლონის შესუსტება თუ გაძლიერდება შესაბამისად ეს ავტომატური ინფორმაცია თუ უკვე შემდეგ შესაბამისად ანუ ადამიანური ფაქტორები თუ ინფორმაციის დამუშავება ავტომატურად ანუ კიდევ ერთხელ მეორე ამაში ჩადებულია მოდელები და ამ მოდელების საშუალებით უკვე გარკვეული ღილაკებზე თითის დაჭერით უკვე შეგვიძლია მივიღოთ ეს დამატებითი ინფორმაცია ანუ მივიღოთ წინწრები 2 საათის პროგნოზი ანუ ძალიან დიდ და მნიშვნელოვან ინფორმაციას ჯამში გავუშვათ აკლია თუ არა ამ რადიოლოკატორებს საქართველოს მასშტაბით რომელიმე რეგიონში გეგმავთ თუ არა მომავალში თქვა დამატებითი ტექნიკით აღჭურვას იმისათვის რომ თქვა ეს პროცესი იყოს დასრულებული თუ რამდენიმე წელი მიმდინარეობდა დღეს შეგვიძლია ვთქვათ რომ ფინიშზე გავდით თუ არის კიდევ რამე დარჩენილი ნუ ავიაცია ისეთი სფეროა ყოველთვის ვითარდება ახალი ტექნოლოგიები შემოდის ახალი გამოწვევებია და ჩვენ შესაბამისად ამ გამოწვევებს მიყვებით და პასუხობთ ანუ რო ვთქვათ რომ არაფერს არ გვეგმავთ უახლოეს მომავალში არ იქნება მართალი იმიტომ რომ ჩვენი ბიზნეს გეგმები გვაქვს ამ ბიზნეს გეგმებიდან გამომდინარე დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა პროექტები ეს არა მარტო მეტეოროლოგიურ სამსახურს ეხება არამედ მთლიანად საქარო ნავიგაციას ეხება და ყველა სამსახური მისი პასუხისმგებლობის სფეროში შეგვიძლია კონკრეტული ვთქვათ დავანესოთ კიდეც ჩვენი სტუდიიდან რას ველოდებით? აი მაგალითად უახლოეს პერიოდში სურვილი მაქვს და უკვე მაქვს გარკვეულ კომპანიებთან ურთიერთობა მინდა ესე იგი სატელიტური ინფორმაცია მივიღო ეს არის ესე იგი სატელიტების მეშვეობით ზემოდან ხდება სივრცის გადაღება სხვადასხვა დიაპაზონში სკანირება ხდება და უკვე ესეც ღრუბლების განლაგებას გვაძლევს ანუ თუ მეტეო რადიოლოკატორი მიწისქვეშიდან უყურებს ღრუბლების განფენილობას სატელიტური ინფორმაცია უკვე კოსმოსიდან მოგცემს ამ ინფორმაციას და ზედდებით უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო სრულყოფილი ინფორმაცია იქნება, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საქართველოს რეგიონში მთლიანად, ესე იგი, არავითარი საშიში ყველანაირი საშიში მოვლენა, რომ მაღურიცხავი არ იყოს და დროულად მივაწოდოთ ეს ინფორმაცია საფრენოსნო ეკიპაჟებს. მადლობა საინტერესო სიახლეებისთვის წარმატებას გისურვებთ ბადრი ჯელავას შეფასე საქარო ნავიგაციის მეტეოროლოგიური სამსახურის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში წარმატებას უსურვებთ და კიდევ ერთხელ ვუერთდები მილოცვას რომელიც 23 მარტს აღნიშნა ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებისთვის ფიტრიერ სარეკლამო პაუზაზე გავალთ თაიმის მიერ პლანეტის 100 ყველაზე დიდ მოაზროვნეს შორის დასახელებულ პროფესორთან ინტერვიუ უნდა შემოგთავაზოთ საქმიანი დილის ეთერში რომელიც გიორგი საკაძემ და ელნი კვანჭელაშვილმა ჩაწერეს თქვენ გაქვთ ნათქვამი რომ ინფრასტრუქტურა უკეთესია თუ აშენდება საბიუჯეტო სახსრებით და არა კერძო ინვესტიციით რატომ ფიქრობთ ასე და როგორ გონიათ სახელმწიფომ უნდა აშენოს მაგალითად იგივე ანაკლიის სპორტი რომელიც ჩვენი სატრანზიტო პოტენციალის ასათვისებლად ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურაა და აქვე გკითხავთ როგორ ფიქრობთ საქართველოს აქვს საერთოდ ასეთი სატრანზიტო პოტენციალი ტრანზიტი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ეს ქვეყანა მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი უძველესი და ძალიან ცნობილი სატრანზიტო კვანძია. ეს შესაძლებლობაა, მაგრამ სირთულეების მნიშვნელოვანი წყაროც არის. გარშემო ყველას უნდა ამ ნამსხრის რაღაც ნაჭერი შეხვდეს. Silk Road-ზე ვსაუბრობთ. შემაკავშირებელ ხიდზე კასპიისა და შავ ზღვას შორის. შემაკავშირებელ ხიდზე ევროპასა და აზიას შორის. რაც შეეხება პორტებს და ამ ტიპის ინფრასტრუქტურას, როგორც წესი ისინი ადვილად ხდებიან ხოლმე ბუნებრივი მონოპოლისტები ბაზარზე. ამიტომ მიმაჩნია, რომ თუ კერძო საკუთრებაშია, მაშინ ძალიან მძიმედ უნდა იყოს რეგულირებული. თუ სახელმწიფო საკუთრება იქნება, მაშინ მასზე ის წესები გავრცელდება, რაც საზოგადოებრივი სიკეთის მართვაზე ვრცელდება ხოლმე. ზოგადად ყველაზე მთავარი თანაბარი წვდომა ამ სიკეთეზე. საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი გახდეს ჰაბი ამ მიმართულებით.
ანუ თქვენ ამბობთ, რომ ღრმაწყლოვანი პორტი იქნება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი აქტივი საქართველოს შემდგომი განვითარებისთვის. დიახ, ყველა შემთხვევაში. შეგიძლიათ გითხრათ თუ არა რა არის მაინც თქვენი პრიორიტეტები და რჩევები, როდესაც ხელისუფლებას ესაუბრებით. ამ თქვენს კერძო ვიზიტზეც გაეცით თუ არა ისეთი რჩევები, რაც გითხარით, ან შეიძლება მაინც გვაინტერესებს მეტი დეტალი. გაეროში მდგრადი განვითარების მიზნების კუთხით ვარ მრჩეველი და ამ სამუშაოს სრულად მოხალისეობრივ საწყისებზე ვწევ, რადგან მიმაჩნია, რომ მდგრადი განვითარება მართლა საკვანძო საკითხია. მდგრადი განვითარების მთავარი მიზნებია თანასწორი წვდომა ჯანდაცვაზე, განათლებაზე, ინფრასტრუქტურაზე, დაცულ და სუფთა გარემოზე. ამდენად ჩემი რჩევებია კონკრეტული ინდიკატორების შექმნა და შემდეგ მათი მონიტორინგი იმისთვის, რომ პროგრესი ზუსტად გაიზომოს. ჩემი რჩევა ასევე ეს მიმართულებები გაერთიანდეს სტრატეგია 2030-ში, რომ საქართველოს ჰქონდეს გრძელვადიანი ხედვა, საით მიდის და რატომ. საქართველო ჯერ კიდევ ღარიბი ქვეყანაა. აქედან გამომდინარე, თქვენი რჩევაა, რომ სტრატეგიული ხედვა შეიმუშაოს საქართველომ ყველა თქვენს მიერ ჩამოთვლილი მიმართულებებით, თუ ფული დახარჯოს ამაში. საქართველოს მთავრობა ისედაც ახორციელებს უნივერსალურ ჯანდაცვას, ახლა მეტის დახარჯვას აპირებს განათლებაში. საიდან უნდა მოიტანოს ცოტა დასაქმებულმა და მაინც შედარებით ღარიბმა გადასახადის გადამხდელმა ამდენი ფული ბიუჯეტში? მესმის, თუმცა საქართველოს ნამდვილად სჭირდება სტრატეგია. სტრატეგია ითვალისწინებს საბიუჯეტო ჩარჩოს მომზადებასაც, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს იქნება გეგმა მომდევნო 10 წლის განმავლობაში. რა შეიძლება დაჯდეს სტრატეგიის შესრულება და როგორ შეიძლება შეგროვდეს შემოსავალი ბიუჯეტში. მე შერეული ეკონომიკის მომხრე ვარ. წავახალისოთ კერძო სექტორი, მაგრამ გავაძლიეროთ სახელმწიფოც. თანაბარი წვდომა განათლებაზე, ჯანდაცვაზე, ინფრასტრუქტურაზე, რა თქმა უნდა, თავის თავში მეტ დაბეგვრას და უფრო მაღალ გადასახადებსაც გულისხმობს. ბოლო პერიოდში საქართველოსთვის მომრავლდა ანგარიშები, სადაც ამ ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხს აკრიტიკებენ. ეუთოს კონკრეტული ანგარიში, მაგალითად, სადაც საუბარია წინასაარჩევნო 600,000 მოქალაქისთვის ვალების განულებაზე, რაც შეფასებულია როგორც ამომრჩევლის მოსყიდვა. რა გავლენა აქვთ ამ ტიპის ფაქტების, ასე ვთქვათ, კონსტატირებას თქვენი აზრით ეკონომიკურ განვითარებაზე? მესმის, რომ შეიძლება ეს უფრო პოლიტიკური კითხვაა. კორუფცია ზოგადად უარყოფითი გავლენა აქვს. პირველ რიგში ასეთი გარემო ადამიანებს თავს ცუდად აგზნობინებს. მე ყოველწლიურად ვარ ჩართული ბედნიერების ინდექსის შედგენასა და რედაქტირებაში. ნაკლები კორუფცია, უფრო მაღალი ბედნიერების ხარისხი, ასეთია მიმართება. დღეს ამერიკაშიც მაღალი კორუფციაა და ჩვენ განვიცდით ამას. არ ვართ ბედნიერები. საქართველოს ჭირდება საუკეთესო მაგალითებზე სწორება, როგორიც არის მაგალითად ფინეთი, შვედეთი. ამ ქვეყნების პოზიციას თუ შევხედავთ ინდექსში, ნახავთ, რომ მათ აქვთ კორუფციის ძალიან დაბალი დონე, ძალიან კარგად ფუნქციონირებადი დემოკრატია. მოიწვიეთ ექსპერტები ამ ქვეყნებიდან. როგორც წესი, მაღალია პოზიციები კანონის უზენაესობის ნაწილშიც. ძალიან მაღალი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ექსპერტიზის გაზიარება მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს საქართველოსთვის. ერთია მექანიკა. როგორ ჩავატაროთ არჩევნები, როგორ გავხადოთ ფინანსები უფრო გამჭვირვალე, როგორ ავიცილოთ თავიდან კორუფცია, როგორ უზრუნველყოთ ხმების სამართლიანი დათვლა. ამერიკას ნუ მივმართავთ, რადგან დღეს იქ ნამდვილი კოშმარი ხდება. მოდით საქართველოში. მაგრამ ვფიქრობ, რომ სწორი როლური მოდელები ძალიან დაეხმარება საქართველოს წინსვლაში. უცებ გამახსენდა თქვენი ფრაზა, რომელსაც ხშირად იყენებთ ხოლმე სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვა ინტერვიუში. პოლიტიკის ტრიუმფი ეკონომიკაზე. დიახ. კიდევ ერთი ასპექტია, კორპორაციების ტრიუმფი პოლიტიკოსებზე. ასეთი სურათი გვაქვს დღეს ჩვენ ამერიკაში, რაც არ არის თავისუფალი ბაზარი, უფრო კორპორატოკრატია. როგორ უნდა ენდო მთავრობას, როცა იცი, რომ მას მართავს ExxonMobil ან Chevron? ხო, მაგრამ ეს კომპანიები ბიუჯეტში ყველაზე მეტსაც იხდიან, რასაც მერე მთავრობა ანაწილებს. თუმცა ასევე ყველაზე უკეთ შეუძლიათ თავი აარიდონ გადასახადებს. დრო აღარ ყოფნის და ბოლო კითხვა ასეთია. გადაიხედება თუ არა საქართველოს ბედნიერების ინდექსი თქვენი ვიზიტის შემდეგ? დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოში აუცილებლად გაიზრდება ბედნიერების შეგრძნება, ეკონომიკა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სამეზობლოს ურთიერთობებიც დასტაბილურდება. Thank you for your time. Thank you so much. Thank you. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და სულ რამდენიმე წამში პრესკონფერენცია უნდა შემოგთავაზოთ მამუკა ბახტაძე იენ სტოლტენბერგთან შეხვედრის შემდეგ უკვე მედიის კითხვებს უპასუხებს. გთავაზობთ სწორედ ამ პრესკონფერენციის პირდაპირ ეთერს. საქართველოში კიდევ ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ალიანსში გაწევრიანებას და გვერდში უდგას ჩვენს ქვეყანას ამ პროცესში. ჩვენ დიდად ვაფასებთ, რომ გენერალური მდივნის ვიზიტის პარგლებში ის ასევე დაესწრება ნატო საქართველოს სწავლებას, რომლის მიზანია ჩვენი ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების კიდევ უფრო გაძლიერება და ნატოსთან თავსებადობის ამაღლება. მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილე ქვეყანას, ვინც მონაწილეობს ამ სწავლებაში და უსურვო წარმატებული და ნაყოფიერი სწავლება. ნატოში გაწევრიანება არის საქართველოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას, რომ გახდეს ნატოს სრულფასოვანი წევრი და ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ჩვენი არჩევანი არ გახლავთ მხოლოდ პოლიტიკური არჩევანი, ეს გახლავთ ღირებულებებზე დაფუძნებული არჩევანი, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი. აქვე მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ახალ კონსტიტუციაშიც გავაკეთეთ ჩანაწერი ამ პრიორიტეტის შესახებ, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქართველი ხალხის არჩევანი არის შეუქცევადი და მტკიცე. ჩვენ შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოში ნატოს გაწევრიანების გზაზე მიმდინარე პროგრესი, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზა, რა თქმა უნდა, გულისხმობს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური რეფორმის გატარებას. აღინიშნა, რომ საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებები წარმატებით სრულდება და ინტეგრაციული მექანიზმის ეფექტიანი გამოყენება ეხმარება საქართველოს ნატოში გაწევრიანების საბოლოო მიზნის მიღწევაში. ნატოს მხრიდან კიდევ ერთხელ დადასტურდა ერთგულება იმ გადაწყვეტილების მიმართ, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი ქვეყანა და კიდევ ერთხელ მსურს მადლობა გადაუხადო გენერალურ მდივანს იმ ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერისადმი, რომელსაც ის ახორციელებს საქართველოს მიმართ. ნატო ყოველთვის ხაზს უსვავს მის მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. ჩვენ ამავე დროს განვიხილეთ ის საკითხები და გამოწვევები, რომელიც უკავშირდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან ჩვენი ორი ისტორიული რეგიონის ოკუპაციას, იმ ძალიან მტკივნეულ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ ტერიტორიაზე ყველა მიმართულებით, მათ შორის ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევის გამო და ამავე დროს განვიხილეთ ის სამშვიდობო ინიციატივები, რომელიც მომზადებული იქნა საქართველოს მთავრობის მიერ. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ შეხვედრაზე აღინიშნა ევროატლანტიკური უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში საქართველოს მიერ შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილი და ყურადღება გამახვილდა ჩვენი მიერი სამხედროების ერთგულებასა და პროფესიონალიზმზე. შეხვედრაზე აქცენტი გაკეთდა ამავე დროს შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. ეს გახლდათ ის მესიჯი, რომელსაც ჩვენ განმავლობაში ვცდილობდით და ვსაუბრობდით ჩვენს მეგობრებთან, რომ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების გარეშე წარმოუდგენელია ნატოს სივრცის მდგრად უსაფრთხოებაზე დაუბარი და ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ შავი ზღვა უფრო და უფრო პრიორიტეტული ხდება ნატოსთვის. ჩვენ ასევე გავვიხილეთ ბრიუსელის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებები შავ ზღვაზე საქართველოსთან თანამშრომლობის გაღრმავების საკითხში და ამავე დროს დავსახეთ სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები. კიდევ ერთხელ მსურს მადლობა გადაუხადო გენერალურ მდივანს საქართველოში ვიზიტისთვის და ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერისთვის. ბატონი სტოლტენბერგი არის საქართველოს ერთგული მეგობარი და მსურს მას პერსონალური მადლობა გადაუხადო ჩვენი ქვეყნის ერთგული მეგობრობისთვის. დიდი მადლობა.
Prime Minister Bakartsta, Mamuka, it is great to be back in Tbilisi, back in Georgia, and to meet with you again. I have visited Georgia several times as Secretary General of NATO, and it's always a pleasure to come back. And this time I'm going to visit the NATO-Georgia exercise, and just the fact that this exercise is taking place shows that we are stepping up our cooperation within our partnership. And this is the second time that Georgia hosts this important event, demonstrating the ability of the Georgian armed forces to operate side by side with allies and other partners. This exercise is hosted by the NATO-Georgia Joint Training Center, which has been working to strengthen our country's defense, or your country's defense, since it was inaugurated back in 2015. And I was actually there when we inaugurated the center, and it's great to see that the center is now delivering. The center is now playing the key role we hoped it should be when we inaugurated back in 2015. Georgia is a unique partner for NATO. Last summer in Brussels, all NATO leaders reconfirmed the Bucharest decision from 2008 that Georgia will become a member of NATO. You are the largest non-NATO contributor to our research support mission in Afghanistan. You contribute to our research support mission there. And Georgia also contributes to our NATO response force. And the NATO-Georgia exercise this week demonstrates that we are stepping up our cooperation. Georgia has made a lot of progress in important reforms. ასევე სასამართლო სისტემის მიმართულებით გაძლიერდა რეფორმების განხორციელება. იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ძალისხმევა კვლავ გაგრძელდება მომავალში და კიდევ უფრო ეფექტური დაცვის ინსტიტუციები იარსებებს ქვეყანაში. ასევე მივესალმები იმას, რომ თქვენ ვალდებულებად იკისრეთ მთლიანი შიდა პროდუქტის 2% გამოიყოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან თავდაცვის მიზნებისთვის და ეს იქნება ამ თანხის 20% წავა აპარატურაზე და მოდერნიზაციაზე. ეს გააძლიერებს თქვენს სამხედრო ძალებს და რეგიონული უსაფრთხოების პროგრამაში მონაწილეობას. მე მივესალმები ყველა ამ ინიციატივას და მოგიწოდებთ, რომ გააგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა და ყველა შესაძლებლობა გამოიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენს ალიანსში ძალიან მკვეთრი როლი იქონიოთ. და საბოლოო ჯამში გახდეთ ჩვენი წევრი. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ რუსეთს მოუწოდებთ, რომ გაიწვიოს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თავის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარების განცხადება და გაიყვანოს ჯარები ამ ტერიტორიებიდან. ჩვენ მივესალმებით შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებულ როლს, ამიტომაც ვაძლიერებთ ურთიერთობებს საქართველოსა და ნატოს შორის და ეს თანამშრომლობა ყველა მიმართულებით გაძლიერდება. სამხედრო ძალები საზღვრებზე, საზღვაო აკრატორიაში ჩვენ ნახავთ დღეიდან რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით აი ამ მრავალეროვნული სწავლების ფარგლებში. ჩემი აი ამ პოზიციაზე ყოფნის პერიოდში აქტიურდება საზღვაო აკრატორიაში მოქმედი სამხედრო დანაყოფები. მე მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის, ვაგრძელებთ მუშაობას იმისაც, რომ საქართველო გახდეს უცილებლად ნატოს წევრი. საქართველო არის ყველაზე მსხვილი მონაწილე ჩვენს ინიციატივებში სამხედროების რაოდენობრივი და რიცხობრივი თვალსაზრისით და იმედი მაქვს, მალე მოგესალმებით ნატოში. მადლობა. კითხვა-პასუხის რეჟიმზე პირველ კითხვას დასვამს საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი. მოგესალმებით, გურამ როგავა. ჩემი შეკითხვა
მოგესალმებით, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი გურამ როგავა. ჩემი შეკითხვა შეეხება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესს და ამ პროცესში რუსეთის როლს. ჩვენ ვიცით რუსეთის პოზიცია, რომელიც ამბობს, რომ არასოდეს დათანხმდება საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. თავის მხრივ საქართველოს როგორც აღინიშნა აქაც და სხვა საერთაშორისო დონის შეხვედრებზე ასრულებს წარმატებით ნაკლის ვალდებულებებს. ჩვენ გვესმის საერთაშორისო პარტნიორებისგან შეფასებები, რომ ახლა დროა საქართველოს მეტად დაუფასდეს ეს მიღწეული პროგრესი. თუმცა როცა ამაზე საუბარი იწყება, კვლავ ჩნდება რუსული ფაქტორი. რა არის გამოსავალი? Well, for NATO, ნატოსთვის პრინციპული მნიშვნელობის არის ის ფაქტი, რომ ყველა ერს გააჩნია თავისი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. საქართველო არის სუვერენული სახელმწიფო, მას თავად შეუძლია აირჩიოს რა უსაფრთხოების მექანიზმებში გაწევრიანდება, არა მარტო ნატო აცხადებს ამას, არამედ ეს პრინციპი შეთანხმებულია ყველა ერს შორის. რუსეთმაც განაცხადა ამაზე თანხმობა, მან ხელი მოაწერა ჰელსინკის საბოლოო აქტს და ბევრ სხვა დოკუმენტს, სადაც აშკარად და ცხადად არის დადასტურებული, რომ ყველა ერს აქვს საკუთარი მომავლის არჩევის უფლება, სამხედრო ალიანსში გააწევრიანება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, საქართველოს უნდა გადაწყვიტოს რა უნდა მას მომავალში და ჩვენ როცა მზად ვიქნებით თქვენს მისაღებად, სხვას არავის არ ექნება ამ შემთხვევაში გამოკვეთილი აზრი, იმდენად რამდენადაც ჩვენ არ ვაძლევთ ძლიერ სახელმწიფოებს ან ცხულ სახელმწიფოებს მიკერძებული აზრის ქონის შესაძლებლობას. საქართველოსთან მეზობლობა ჩრდილოეთით რა თქმა უნდა გასაგებია, მაგრამ ნორვეგიაც არის მსგავს თქვათ სამეზობლოში რუსეთი ან ნებისმიერ სხვა სახელმწიფო და ვერ იტყვის მეზობელმა რა უნდა გააკეთოს. 59 წელს გახდა წევრი, სტალინს არ მოეწონა ეს ფაქტი, მაგრამ ალიანსის წევრის ქვეყნები ამბობდნენ, რომ სტალინის ნებას კი არ მიუყვებით, ჩვენ შეთანხმებულად მოქმედეთ, აქედან გამომდინარე, ეს შეეხებოდა ნორვეგიას, იგივე მოხდება საქართველოს შემთხვევაშიც. ეს თქვენზეა დამოკიდებული 29 ალიანსის წევრი ქვეყნის და თქვენი გადასაწყვეტია ჩვენ ალიანსში ვთქვით, ყველა მოკავშირე ქვეყანამ გახდა, რომ საქართველო გახდება უცილებლად ნატოს წევრი და რომელიმე ერთი ქვეყნის გადასაწყვეტი არ არის საქართველოს გარეთ, საქართველო გახდება თუ არა ნატოს წევრი. თქვენ უნდა განახორციელოთ რეფორმები, ამაზე ვისაუბრეთ, ზუსტად ჩვენ ამაზე ვმუშაობთ ყოველდღიურ რეჟიმში. მოდერნიზაცია აუცილებელია თავდაცვის სისტემების, სასამართლო სისტემის, ნატოს სტანდარტები უნდა დაკმაყოფილდეს. თქვენ ძალიან დიდი წინსვლა გაქვთ მიღწეული, ჩვენ ამას ვაღიარებთ, ძალიან მოგწონს და მოგიწოდებთ, რომ კიდევ უფრო მეტი გაკეთდეს საქართველოს სასიკეთოდ, ნატოს სასიკეთოდ და ეს იქნება თავსებადობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთად მუშაობთ ავღანეთში, ნატოს სწავლებებში, დღეს რაც იწყება ერთკვირიანი, ეს ყველაფერი საქართველოს სასიკეთოდ კეთდება. დარწმუნებული ვარ, რომ ალიანსის წევრები და საქართველოს გადაწყვეტს, როდის იქნება საქართველოს მზად გაწევრიანებისთვის. საწთხოთ ამ თემაზე საკუთარ პოზიციის გამოხატვა. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ძალიან ძლიერი გზავნილები ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან, რომ ნატო ბუნებრივი აგრძელებს ღია კარის პოლიტიკას და მთავარი გზავნილი არის ის, სწორედ თუ რაც მოვისმინეთ ჩვენ ეხლა ბატონ სტოლტენბერგისგან, რომ არავის არ აქვს უფლება შეუზღუდოს დამოუკიდებელ სახელმწიფოს, სუვერენულ ქვეყანას თავისი არჩევანი. და ქართველი ერის არჩევანი ეს გახლავთ ნატოში სრულფასოვანი ინტეგრაცია. შესაბამისად ეს არის საქართველოსა და ნატოს წევრ ქვეყნებს შორის მოლაპარაკების და ურთიერთობის საკითხი და არავის არ აქვს უფლება რომ ამაში შეეცადოს შარევა და შექმნას ბარიერები. ჩვენ ვაგრძელებთ ეფექტურად ამ ინტეგრაციის გზაზე სიარულს. ჩვენ გვესმის, რომ ბუნებრივია ერთ დღეში ვერ მოხდება გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამავე დროს ჩვენ
კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ძალიან ძლიერი გზავნილები, რომ საქართველოს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ნატო აგრძელებს დიაკარის პოლიტიკას. მე მინდა კიდევ ერთხელ საზოგადოებას შევახსენო იმ გაზრდების შესახებ, რომელიც იქნა მიღებული ჩრდილოეთ მაკედონიასთან დაკავშირებით. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ის რეფორმათა პაკეტი, რომელიც უნდა განვახორციელოთ, მოვახდინოთ მისი იმპლემენტაცია, კიდევ უფრო დავუახლოვდეთ ნატოს სტანდარტებს და ავამაღლოთ ჩვენი თავსებადობა ნატოსთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება, ეს პრინციპული გადაწყვეტილება საქართველოსი აუცილებლად დადგება დღე და გახდება რეალობა. სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ნინო სამყურაშვილი მე ორივე თქვენგან თანმექნება შეკითხვა და დავიწყებ თავდაპირველად შავი ზღვის აუზის რეგიონში ბატონო გენერალურ მდივანო სტაბილურობა და უსაფრთხოება ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ნატოსთვის მათ შორის შავი ზღვის უსაფრთხოების სტრატეგია არის სწორედ ერთ-ერთი პრიორიტეტი რომელიც ამ ბოლო წლებში არის დასახული მიზნად ასეთ ვითარებაში რა სიტყოდით თქვენ რამდენად მნიშვნელოვანი არის ისეთი სტრატეგიულად ინფრასტრუქტურად მნიშვნელოვანი პროექტი როგორიც არის ანაკლიის პორტი, რომლის აშენებაც იგეგმება საქართველოში და ბატონო პრემიერო, ბატონო მამუკა, თქვენ რა სიტყოდით ამ ნაწილში, როდესაც ბევრი კითხვა გაჩნდა ამ პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით, როგორი არის თქვენი დამოკიდებულება და პოზიცია, სახელმწიფოს პოზიცია ამ პორტის აშენებაზე და მეორე კითხვა, ბატონო გენერალურ მდივანი, ესეც აუცილებლად მინდა გკითხოთ, ეს არის ბოლო არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები და ნატოში გაწევრიანების პროცესი სწორედ დემოკრატიული სტანდარტების დაკმაყოფილებასაც გულისხმობს და თუ გავითვალისწინებთ ეუთოს ბოლო დასკვნას და ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის ბოლო დასკვნას საკმაოდ მკაცრი დასკვნა იყო პირველად გამოჩნდა ისეთი ფრაზები როგორიც არის არჩევნების ყიდვა და ხმების ყიდვა და ასე შემდეგ ამ კონტექსტში მინდა გკითხოთ ეს ყველაფერი ხომ არ შეუშლის ხელს საქართველოს ნატოში გაწევრიანების პროცესს პირველი ყოვლისა მინდა შავი ზღვის აუზე ჩემი პასუხი გაგაცნოთ ნატოსთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და საქართველოსთვისაც უნდა გავაცნობიეროთ რომ მნიშვნელოვანი კონსტრუქციები ჩალაგდა ყირიმის ანექსიის რუსეთის მოკალათების კუთხით შავი ზღვის საზღვარზე უკრაინის საზღვარზე ხომალდები განლაგებულია და ეს მეტყველებს რუსეთის ინტერესებზე ნატო რა თქმა უნდა აცხადებს ინტერესს შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოებაზე საქართველოსთან გვაქვს ამ საკითხებზე საუბარი ჩვენ ნატოს უფრო მეტი საზღვაო ხომალდები გვაქვს უფრო მეტი სამხედრო თანამშრომელი გვყავს მათ შორის რუმინეთში და სხვა ქვეყნებში და პარტნიორებთან მუშაობთ მათ შორის საქართველოსთან შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხებზე ჩვენ პრინციპში ორი ხომალდია ნატოს ორი ხომალდია შავი ზღვის აკვატორიაში ერთი დიდი ბრიტანეთიდან მეორე არის ფრანგული ხომალდი რამოდენიმე დღის წინ რამოდენიმე ხომალდი ნატოს ხომალდი მონაწილეობას იღებდა პოსეიდონის სწავლებაში პოსეიდონის სახელწოდებით ცნობილ სწავლებაში იმის თაობაზე თუ როგორ შეიძლება განაღმა მოხდეს აკვატორიაში შავი ზღვის აკვატორიაში და მნიშვნელოვანი აქცენტები კეთდება თურქეთზე ბულგარეთზე რუმინეთზე რომლებიც რა თქმა უნდა შავი ზღვის მოსაზღვრეები არიან ჯამში შეიძლება ითქვას რომ გაზრდილია ჩვენი აქცენტები შავი ზღვის რეგიონში საქართველოსთან მუშაობთ ამ საკითხებზე რომ გამოწვევები რასაც ხედავთ იქნეს დაძლეული და თანამშრომლობა გრძელდება საქართველოს საზღვაო ნაწილთან იმისაც რომ ჩვენ უფრო მეტი შევძლოთ საქართველოსთან თანამშრომლობის კუთხით თავდაცვის უნარიანობის გაზრდის მიზნით. რაც შეეხება არჩევნების საკითხს მე გავეცანი ეუთოს ანგარიშს იქ აქცენტი არის გაკეთებული იმაზე რომ განგრძობითი უნდა იყოს რეფორმები უწყვეტი უნდა იყოს რეფორმები იმისაც რომ უმაღლესი სტანდარტი დაკმაყოფილდეს ქვეყანაში ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია საქართველოსთვის კარგია და
ნატოში გაწევრიანებისთვისაც აი ამ გზაზე რა თქმა უნდა კარგია და ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხითაც კარგია. ჩვენ ძალიან გსურს ვიხილოთ კიდევ უფრო მეტი წინსვლა ამ რეფორმების ფარგლებში და გაძლიერდეს თქვენი დემოკრატიული ინსტიტუტები განსაკუთრებით არჩევნების წარმოების კუთხით. ეს არის პირდაპირ ეთერი პრესკონფერენციიდან, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოში ვიზიტად მყოფი იენ სტოლტენბერგი მართავენ. რა თქმა უნდა, ყველა დეტალს ამ ვიზიტთან დაკავშირებით პირველი საინფორმაციო გუნდი მთელი დღის განმავლობაში აუცილებლად მოგაწვით. ჩვენ კი ერთგვარად ევროკავშირის და ევროპასთან სიახლოვის თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ტრადიციულად საქმიანად საქართველოში ევროკავშირის დაძმობილების ახალი პროექტი ფინანსური აღრიცხვის და აუდიტის ხარისხის ამაღლება დაიწყო, რომლის მთავარი პარტნიორი ქვეყანაც საბერძნეთია. მიზანი ცნობილია, ევროკავშირის დაძმობილების პროექტმა მნიშვნელოვანი წვლილი უნდა შეიტანოს ფინანსური აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ხარისხის ამაღლების პროცესში. როგორ და რა მნიშვნელობა აქვს ამაზე დეტალებში ნიკოლოზ გაგვარკვევს, ფინანსთა მინისტრის მოადგილე გვერდება საქმიანი დღის ეთერში. პრინციპში ჩვენთან ერთად არის მთელი ამ პრესკონფერენციის გამარჯვებაში, რასაც პირდაპირ ეთერში ვადევნებთ თვალს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში თავად ამ აღრიცხვენებასთან დაკავშირებით გითხავთ. პირველ ეტაპზე მსხვილმა კომპანიებმა უკვე წარმოადგინეს 2017 წლის აუდირებული მონაცემები და გვაქვს წდომა კონკრეტულ მისამართზე მათთან. ძალიან საინტერესო რეიტინგი ექნება ხუთაშორის ამ ინფორმაციას დაყრდნობით Forbes სულ ცოტა ხანში მომდევნო თვის ნომერში. მეორეს მხრივ თავად კომპანიების საჭიროებები რა გამოიკვეთა ფინანსთა სამინისტროსთან ექნებოდათ მათ კომუნიკაცია და რას გულისხმობს დამხმარე პროექტი, რომელიც ევროკავშირმა შემოგთავაზათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. აღნიშნულ რეფორმას, რომელსაც საუბრობთ, ეს არის აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის რეფორმა, ეს არის ესე თქვა ჩვენი ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულება და გარდა ამისა, აღნიშნულ რეფორმას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური დატვირთვა. პრინციპში ეს ითვალისწინებს არა მარტო თქვა ზოგადად აღრიცხვა ანგარიშგების და აუდიტის პროფესიის განვითარებას, არამედ უფრო მაღალ გამჭვირვალობას ეკონომიკაში, უფრო იოლად ცდომა შესაბამისად კაპიტალზე და ჩვენ როდესაც შეფასებებს ვახორციელებთ, თქვათ იგივე საპროცედო ქვეყანაში არსებული საპროცედო განაკვეთებთან დაკავშირებით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ესე ვთქვათ, ამ განსხვავებისა, რომელიც არის დეპოზიტებსა და სესხებს შორის, რომელიც თვლით რომ მაღალი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ფაქტორი აქვს ინფორმაციის ნაკლებობას განფინანსებულ კომპანიებზე, სანდო ინფორმაციის ნაკლებობას საბანკო სექტორის მხრიდან. ამიტომ თვლით რომ აღნიშნული რეფორმა, რომელიც ითვალისწინებს სწორედ გამჭვირვალობის უფრო მაღალ სტანდარტს, კომპანიებს ერთის მხრივ ესე ვთქვათ საშუალებას მიცემს, რომ უფრო ნაკლებად რისკიანი იყვნენ და უფრო მეტი, უფრო იაფი და უფრო იოლი დაკრედიტების საშუალება ჰქონდეს საბანკო სექტორიდან, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს გარკვეულწილად ესე ვთქვათ უფრო იოლად და უფრო მარტივად გზას ხსნის კაპიტალის ბაზრის მიმართულებით, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ამ თემებზე ესე ვთქვათ უფრო ხმად და დეტალურად შეგვიძლია სწავლების მოძიებად შეიძლება თვითონ გამჭვირვალობა იქნება მაღალი. ეს რეფორმა ასე ვთქვათ უკვე დაიწყეთ, ახალი კანონი გვაქვს, შესაბამისად კომპანიებმა მორგება დაიწყეს, არამაც ახსენა უკვე არის აუდიტირებული ანგარიშები დიდი კომპანიების და ეს პროცესი გრძელდება. ყველას მოუწევს, ანუ პატარა კომპანიებსაც იდეაში მოუწევთ, რომ ასეთი ანგარიშგებები აკეთონ, ამხელა მასშტაბის არა, მაგრამ აუდიტი მაინც ჩაატარონ. ეს პროექტი როგორ დაგვეხმარება, ანუ უფრო კომპანიებისთვის არის, უფრო მთავრობისთვის არის, რომელზეც ჩვენ ახლა და საბერძნეთი რატომ? რა გამოცდილების გამზიარებელია საბერძნეთი ჩვენთვის? შევეცდები ესე ვთქვათ ეტაპობრივად ყველა შეკითხვას უყურესო. პირველ რიგში დავაზუსტებდი, კომპანიებმა უკვე დაიწყეს გამოქვეყნება, ესე ვთქვათ, მცირე და საშუალო კომპანიებმა, ეს არის კომპანიები, რომელთა ესე ვთქვათ აქტივების მოცულობა არის 50 მილიონზე მეტი, ანუ საკმაოდ მაღალი კომპანიები, რომელთა ბრუნვა არის 20 მილიონზე მეტი და თანამშრომელთა რაოდენობა 50 მილიონზე მეტი და გვაქვს საკმაოდ მაღალი პროცენტი, ესე ვთქვათ, მათი ვინც
რეალურად შეასრულა კანონის მოთხოვნები, ევროპული სტანდარტით მაღალი, ანუ 90% ეს უფრო მაღალია ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის სტანდარტები. თუმცა ერთი დაზუსტება, ეს არის მსხვილი და საშუალო ბიზნესები, სწორედ ის კატეგორია, რომელზეც ვისაუბრეთ, რომელთაც ევალებათ აუდირებული ანგარიშების გამოქვეყნება, ხოლო საშუალო და მიკროკომპანიებს მათ აუდირება არ ევალებათ, მათ ესე ვთქვათ, მათ არსებული ესე ვთქვათ ანგარიშები, მათივე ესე ვთქვათ წარმოებული ანგარიშების გამოქვეყნება ევალებათ, ანუ ესე ვთქვათ უფრო მცირე კომპანიებისთვის აუდირების ხარჯი ესე ვთქვათ, ხარჯს არ ითვალისწინებს, რაც საკმაოდ ხშირად დასმული შეკითხვა. თვლით რომ იმ შეკითხვას უფრო მეტად ეს ვისთვის არის მნიშვნელოვანი, ზოგადად თვლით რომ ეს საბოლოო ჯამში კომპანიების უფრო მაღალ ზრდაზე უნდა აისახოს, ეს საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ ამ ინფორმაციის მომხმარებლები შეიძლება გარკვეულწილად მთავრობაც იყოს, მაგალითად იმისათვის რომ შეაფასოს რისკიანობის მიხედვით პირობითად საგადასახადო შემოწმებები, ეს დამატებით ინფორმაცია იქნება, რაც იმას მიუთითებს, რომ უფრო განიტვირთება აღნიშნული შემოწმებები და ნაკლებ რისკიანები უფრო ნაკლებ კითხვა მდგომარეობს ამ დაძმობილების პროექტს რა თქვა დახმარება ექნება, თორემ ეს თქვა ანგარიშგებების გასაჭიროება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო არის, ეს კიდევ ცალკე თემა, მაგრამ აი ამ დაძმობილების პროექტის ფარგლებში რა თქვა ვისთვის არის ის დახმარება კომპანიებისთვის, ფინანსთა სამინისტროსთვის, თუ აი რა ფორმით იქნებიან ჩართული ევროკავშირის ესე ვთქვათ, ჩვენ აღნიშნული დაძმობილების პროგრამა ევროკავშირთან ერთად დავიწყეთ, შერჩევის პროცესში შეირჩა საბერძნეთის შესაბამისი უწყება, რომელიც საკმაოდ მაღალი გამოცდილება აქვს და ესე ვთქვათ, რეფორმის შედარებით უფრო ახალი და ბოლო განხორციელება ჰქონდა და იმავდროულად საკმაოდ გაუმჯობესებული უწყება, ჩვენ აღნიშნული უწყება თანამშრომლობს ჩვენი ესე ვთქვათ, აღრიცხვის აუდიტის ზედამხედველობის სამსახურთან. რეალურად აქ უნდა მოხდეს იმ ინსტრუმენტების დახვეწა, რომელსაც აღნიშნული სამსახური იყენებს აუდიტორული კომპანიების ხარისხის კონტროლის თვალსაზრისით და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომ არა მარტო ესე ვთქვათ გამჭვირვალობა გავზარდოთ ქვეყანაში, არამედ გამჭვირვალობის უზრუნველყოფა უნდა მოახდინოს სწორედ აუდიტის პროფესია. შესაბამისად ესე ვთქვათ, ზედამხედველური სტრუქტურის ფუნქციას განეკუთვნება, რომ განსაზღვროთ კვალიფიციური აუდიტორები, არაკვალიფიციური აუდიტორები. არის დაახლოებით 6 კატეგორია და აღნიშნული 6 კატეგორიის მიხედვით უნდა მოხდეს აუდიტორული კომპანიის განაწილება. ბუნებრივია გესმით, რომ ესე ვთქვათ, ყველას მაღალ კატეგორიაში უნდა და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებული ინსტრუმენტი ნამდვილად ესე ვთქვათ, სწორი იყოს და შესაბამისი იმ საერთაშორისო სტანდარტებისა, რომელიც შემდეგ გარანტი იქნება იმისათვის, რომ კატეგორიების მიხედვით ვთქვათ, პირველ კატეგორიაში ნამდვილად მოხდნენ ის კომპანიები, რომელიც ამას იმსახურებენ და ესე შემდეგ. ამ პროექტის ფარგლებში ადამიანური რესურსის ჩართულობა რამდენად არის ევროკავშირისგან გათვალისწინებული და ზოგადად რას მოიცავს? ეს იქნება ფინანსური დახმარება, მათ შორის ადგილობრივი აუდიტორების თუ შესაბამისი ვთქვათ, კადრების მომზადებისთვის, ეს იქნება ვთქვათ, მათი გამოცდილების გაზიარება უკვე იმ ადამიანების მხრიდან, ვინც საბერძნეთში მთელი ეს რეფორმა განახორციელებს, თუ რა ფორმით მოხდება? აღნიშნული ესე ვთქვათ, თვინინგი ითვალისწინებს, დაძმობილება ითვალისწინებს საბერძნეთთან რეზიდენტი ექსპერტის ჩართულობას, ანუ ის დაახლოებით წელწად ნახევრის განმავლობაში კიდევ იმუშავებს ჩვენი აუდიტის და ანგარიშგების ზედამხედველობის უწყებაში, სარას როგორც ჩვენ ამას ვეძახით, იმუშავებს ამ უწყებაში და რეალურად ამ 2 წლის განმავლობაში მოხდება იმ პროცესების დახვეწა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ იმისათვის, რომ აუდიტორულ კომპანიებს ჰქონდეთ ესე ვთქვათ, შესაბამისი შეფასებები, შესაბამისი ხარისხის კონტროლი და აღნიშნული პროფესია დავიცვათ იმისაგან, რომ შემთხვევითი ადამიანები არ მოხდნენ. იმავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ აღნიშნულ კომპანიებს გაუხსნათ გზა, მიუთითოთ გზა, თუ რა გზა არის დახვეწისათვის, რა გზა არის მათი საქმიანობის გაუმჯობესებისათვის და ვთვლით, რომ ეს პროცესი უკვე აშკარად გამოიკვეთა, რომ მიმდინარეობს.
ხარისხის კონტროლის კუთხით ძალამოკლედ რა პასუხი დღეს მან რა მოცემულობა აქვს არის საერთაშორისო ავტორული კომპანიები საქართველოს ბაზარზე ქართული კომპანიები ანუ დღეს რა კრიტერიუმს აკმაყოფილებენ ასე ვთქვათ ისინი რა სტანდარტებში არიან მოქცეულები ესე ვთქვათ ზოგადად ხარისხის კონტროლი ჩვენ ეგრეთ წოდებული ორი ტიპის აუდიტორები გვაქვს ეს პირველი კატეგორიის აუდიტორები არის ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი დაინტერესებული პირების აუდიტორები ან საზოგადოებრივი დაინტერესებული pirები არიან უფრო მსხვილი კომპანიები ისეთ რომელთა გამჭვირვალობა საზოგადოებრივი ინტერესისაგან წარმოადგენს დაახლოებით 200-მდე კომპანია არის ესეთი და აღნიშნული კომპანიებისთვის სპეციალური აუდიტორები არსებობს ან პირველი და მეორე კატეგორია სწორედ ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ეს ტიპი აუდიტორები არიან ჩვენ ხარისხის კონტროლი აღნიშნული კომპანიებისათვის არის ყოველწლიური და ხარისხის კონტროლის შედეგად აღნიშნული კრიტერიუმები დააკმაყოფილა დაახლოებით 14 კომპანიამ ჩვენ იმედი გვაქვს რომ აღნიშნული რაოდენობა გაიზრდება დაახლოებით ერთ-ორ წელიწადში 20-მდე იმედი გვაქვს რომ გაიზრდება რაც იმის გარანტია არ იქნება რომ თქვა აღნიშნული საქმიანობა უფრო ნაკლებად ხარჯიანიც იქნება და ასე ვთქვათ უფრო ეფექტურიც. ხოლო რაც შეეხება არა ამ 14-ის მიღმა, ასე ვთქვათ, ხარისხის კონტროლის შერჩევის მიხედვით ხორციელდება და პრაქტიკულად ყველა კომპანია დაახლოებით 5 წელიწადში ერთხელ უნდა გაიაროს ხარისხის კონტროლი და ხარისხის კონტროლი კიდევ საკმაოდ სპეციფიური პროცესია. მადლობა დიდი. ამ თემებზე აუცილებლად კიდევ მოგვიწევს საუბრის გაგრძელება, იმიტომ რომ რამდენიმე ეტაპად განხორციელდება ის ცვლილება, რომელიც გულისხმობს ყველა კომპანიის შესაბამისი ფინანსური ანგარიშგებების გასაჯაროებას. ნიკოლოზ გაგუა ფინანსთა მინისტრის მოადგილე იყო საქმიანი დილის სტუდიაში. რამდენიმე წუთში რეკლამში კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად. ახლა უკვე დროა საქმიანი დილის ეთერში სამუშაოს მაძებლებისათვის თუ უკვე საქმიანი ენტერპრენერებისათვის განსაკუთრებით საინტერესო რჩევები და რეკომენდაციები მოვისმინოთ და ჩვენ ტრადიციული პარტნიორები წარმოგვიდგენენ მას. სტუდიაში შემოგვიერთდნენ ანი ნავდარაშვილი, HR Hub-ის დამფუძნებელი და ანი გზირიშვილი, ასევე HR Hub-ის დამფუძნებელი. სტუმრებს კი თავად წარგვიდგენენ. მოგესალმებით. ანა, მადლობა წარდგენისთვის. დღეს HR Hub-ის რუბრიკის დებიუტია. ჩვენ კი წამყვანების ამპულაში პირველად წავდექით მაყურებლის წინაშე. რუბრიკაში გავაშუქებთ დასაქმების ამბებს. ვისაუბრებთ ყველაზე მოთხოვნადი ვაკანსიების შესახებ და შეგახედებთ HR-ის შიდა სამზარეულოში. დღეს კი ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემას შევეხებით. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? ეს კითხვა ალბათ ყველა ჩვენგანისთვის დაუსვამთ ბავშვობაში. როგორ ირჩევენ პროფესიებს საქართველოში, რომელია ყველაზე მოთხოვნადი ფაკულტეტები და რა როლი აქვს ოჯახს პროფესიის არჩევისას? ამ თემებზე სასაუბროთ სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი ბატონი კონსტანტინე თოფურია და ფსიქოლოგი ზურაბ მხეიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო კონსტანტინე, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ საქართველოს უნივერსიტეტი არის ჩვენი რუბრიკის მხარდამჭერი და ვიმედოვნებ რომ ნაყოფიერი თანამშრომლობა გამოგვივა და საინტერესო ინფორმაციებს მივაწვით ტელემაყურებელს. ახლა თქვენთან მექნება ასეთი შეკითხვა, საინტერესოა რა ვითარება საქართველოს უნივერსიტეტში და რომელ პროფესიებზეა ყველაზე დიდი მოთხოვნა? ტრადიციულად მოთხოვნა ყოველთვის არის სამართალზე, ბიზნეს ადმინისტრირებაზე, საერთაშორისო ურთიერთობებზე, ფსიქოლოგიაზე, ასე შემდეგ, IT-ზე, კომპიუტერულ მეცნიერებებზე. თუმცა საქართველოს უნივერსიტეტში არის ახალი პროფესიები და ამ ახალ პროფესიებზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის, მაგალითად ეს არის არქიტექტურა, ეს არის ჩვენ ახალი პროგრამა შექმნით ბლოკჩეინში, ზოგადად ჩვენი IT მიმართულება საკმაოდ ინოვაციურია, ჩვენ თავიდან შემოვიტანეთ ისეთი მიმართულებები, რაც რაც პირველები ვიყავით, ეს იყო ხელოვნური ინტელექტის, პირველად შექმნით მოდული ხელოვნური ინტელექტის სწავლების მაშინ სასწავლო პროგრამაში, ასევე ჩვენი IT პროგრამა არის ჩვენ არც Cisco-s წარმომადგენლები, ქსელების მიმართულებით, ორაკლის წარმომადგენლები, ჩვენთან მუშაობს Cisco-s აკადემია, ორაკლის აკადემია და ასევე ჩვენ ყოველთვის ვიყავით ორიენტირებული კეთებაზე დაფუძნებულ სწავლაზე, რაც ძალიან
კარგი არის, ეფექტი აქვს ძალიან მაღალი და ჩვენთან იგივე თქვა მობილურ აპლიკაციებს, როდესაც ვასწავლით smartphone-ებზე დაპროგრამებას, ჩვენ ამას კომპანია Lemondus-თან ერთად ვახორციელებთ და ძალიან ბევრი ასეთი რამ არის ჩვენთან, ამიტომ ეს პროგრამაც IT ძალიან პოპულარულია და ამაში დასაქმება ძალიან მაღალია ზოგადად. დიახ. ბატონ კონსტანტინე, როგორც ვიცით, საქართველოს უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების 93% დასაქმებულია და რამდენად აკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ ყავდეთ პრაქტიკოსი ლექტორები და გქონდეთ პრაქტიკული სწავლება უნივერსიტეტში. ახლა სწორედ მაგაზე საუბრობდი პრაქტიკულ სწავლებაზე და მის მნიშვნელობაზე. ზოგადად 93% დასაქმებულია, მაგრამ ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყო ისაა, რომ ჩვენი სტუდენტები ხდებიან დამსაქმებლები. ჩვენ უკვე რამდენიმე გუნდი ყავს, რომელსაც სტარტაპ საქართველოს მოიგეს. ჩვენთან არის სტარტაპ აქსელერატორი, მუშაობს სტარტაპ ჩვენი UG სტარტაპი და ჩვენ არა მარტო ბიზნეს ადმინისტრების სტუდენტებს, არამედ ნებისმიერი მმართველობის სტუდენტებს აქვთ საშუალება იქ რომ საკუთარი ბიზნესის შექმნან, გაიარონ აქსელერაცია და მერე მიიღონ დაფინანსება. არის როგორც საუნივერსიტეტო დაფინანსება, ასე ჩვენ მათ ვაკავშირებთ სხვა ინვესტორებთან და გარდა ამისა შეუძლია სტარტაპ საქართველოს მიიღოთ მონაწილეობა. გარდა ამისა ზოგადად მთელი ჩვენი სწავლება არის რატომ არის ერთ მაღალი მაჩვენებელი დასაქმების, იმიტომ რა თქმა უნდა მთელი სწავლება არის პრაქტიკაზე დაფუძნებული. გარდა ამისა, თვითონ სასწავლო პროგრამები დგება იმის მიხედვით, თუ რა მოთხოვნა არის დასაქმების ბაზაზე, გარდა ამისა ასწავლია პრაქტიკოსი ლექტორები, თვითონ სწავლების დროს მიმდინარეობს ყველანაირი პრაქტიკა. თქვა სამართლის მიმართულებით არის ჩვენთან კლინიკა, სამართლის კლინიკა, სადაც სტუდენტები უფასოდ ემსახურებიან მოქალაქეებს და მათ სამართლებრივ პრობლემებს წყვიტავენ. სხვა შორის ახლა გამოვიყენებ ამას ვიტყვი, რომ ჩვენმა სამართლის ჯგუფმა ვერამდენიმე ჯერ სხვა ჯგუფმა სხვა შორის მიიღო გაიმარჯვა საერთაშორისო სამართლის ტურნირებზე, შეჯიბრებზე, პირველად იყო ჰონკონგში მერვე ადგილზე გავეთ, მაგრამ ისე ჰონკონგელ გუნდს შეხვდით მერვე ადგილზე და იმათ გაამარჯვებინეს. თუმცა პარიზში უკვე მესამე ადგილზე გავიდა საქართველოს უნივერსიტეტი და ათენში ახლა მეორე ადგილზე გავიდა. მოუგეთ ამერიკის და ინგლისის და ევროპის ძალიან ცნობილ უნივერსიტეტებს, ყველაზე წამყვან უნივერსიტეტებს მსოფლიოში. ძალიან კარგი და სასიამოვნოა. მადლობა. ხო, შეკითხვით გადავალ ბატონ ზურასთან. ბატონ ზურა, მოგესალმებით. თქვენ მუდმივად გაქვთ კომუნიკაცია სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან, ხშირად უტარებთ მათ ტრენინგებს. საინტერესოა, როგორი სამუშაო გარემოა დღეს საქართველოში და არიან თუ არა კმაყოფილები თანამშრომლები საკუთარი საქმიანობით და იმ პროფესიით, რომელზეც გააკეთეს არჩევანი. მოგესალმებით. გააჩნია რა ორგანიზაციაში ვარ და რა სიტუაცია, რამდენად კმაყოფილი არის ორგანიზაცია, რომელიც ფიქრობს იმაზე, რომ თანამშრომელი კმაყოფილი იყოს, არის ორგანიზაცია, რომელიც ნაკლებად ფიქრობს ამას. ასე რომ ეს ისეთი კითხვა, ასე ვთქვათ, სად როგორ. რაც შეეხება პროფესიულ საქმიანობას, იცით, იმ ორგანიზაციებში, სადაც მე მაგ კონტაქტი, იქ ამ თემაზე არ გვისაუბრია, ეს ხალხი მუშაობს და შეიძლება სამსახურით არ იყოს კმაყოფილი, მაგრამ პროფესიასთან დაკავშირებით არაფერი ესეთი არ გამოუთქვია, რადგან დასაქმებული. საინტერესოა თქვენი აზრი, რა განაპირობებს გავლენას, როდესაც ვირჩევთ პროფესიას, ან რაზე აკეთებენ აქცენტს? ეს არის, თქვათ, დასაქმების დიდი შესაძლებლობა, მაღალი ანაზღაურება, პრესტიჟულობა თუ უბრალოდ საქმისადმი სიყვარული? რაც შემოთვალეთ, პრინციპში ყველა ფაქტორს აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ორიენტირდება ადამიანი პროფესიის არჩევისას, სადაც ხედავს წარმატებულობას, ასე ვთქვათ. თუ მაგალითად ოჯახში რომელიმე მშობელი გარკვეული პროფესიის წარმატებულია, ის შეიძლება გახდეს ამ ტრადიციის გამგრძელებელი. დანარჩენი თუ ესეთი სიტუაცია არ არის და რამ განსხვავებულ პროფესიას ირჩევს, გარემოში რაც არის მოცემულობა, რაზედაც მიუთითებენ, რომ ეს არის წარმატების მიღწევის საშუალება, იმაზე ორიენტირდება და ამიტომ იცვლება ხოლმე სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა რაღაცა შემოდის მოდაში, მაგალითად ძალიან ძველად სამედიცინო იყო სფერო მოდაში, შემდეგ საერთაშორისო ურთიერთობები, შემდეგ ბიზნეს ადმინისტრირება. პრინციპში რასაც თვითონ ტელევიზიები აწვდიან, ვინ არიან წარმატებული და როგორი ადამიანები, სხვათაშორის დიდი გავლენა აქვს პროფესიის არჩევაში. ახლა თქვენ თვითონ დაუფიქრდით, რას აწვდიან ჩვენი ტელევიზიები და ვინ გამოდიან იქ როგორც წარმატებულები, ვის აჩვენებენ, ხო? ან ბიზნესია და შესაბამისად რა ვიცი, ახლა გასაუბრებებზე ძალიან ბევრ კომისიაში ვარ და ამდენი ბიზნეს ადმინისტრირება დამთავრებული სტუდენტი, მე მგონი სოფლიოში ამდენი ბიზნესი არ არის, რომ ამის ადმინისტრირება მოხდეს.
ამ ხრივ არის აქცენტები დასვა. არ არის ნაჩვენები მაგალითად თქვათ მე არ მინახია არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში რომ წარმატებული ინჟინერი იყოს ზუსტად აქ დეფიციტი აქვს სახელმწიფოსაც და ასე თქვათ ქვეყანასაც. ანუ რასაც ხედავს და სადაც ფიქრობს რომ წარმატებული იქნება იმ პროფესიას ირჩევს. აი თქვენ ახსენეთ რომ მაგალითად წარმატებული ინჟინერიას არ გახსენდებათ რომ აქტიურად შუქდებოდეს აი თქვენ როგორ ხედავთ აღნიშნული პრობლემის გადაჭრის გზას მაგალითად დამსაქმებლები ხშირ შემთხვევაში სანთლით ეძებენ ინჟინრებს და ტექნიკური მიმართულების პერსონალს აი როგორ ფიქრობთ გამოსავალი სად არის ანუ რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით ბევრი რამის გაკეთება შეიძლება ჯერ დამსაქმებელი შეიძლება თვითონ შევიდეს თქვა ისე უმაღლეს სასწავლებლებში ან ასე თქვა სკოლებში და დააინტერესოს ეს თავისი პროფესიით ხო ახლა ტელევიზიებს ვერ ვაიძულებთ ტელევიზიას მაგალითად ესეთი ის იყო ერთი რამდენიმე წლის წინ გიადვალზე გააკეთეს გადაცემა როგორც წარმატებულ ფიზიკოსზე და ნახეთ სტატისტიკა იმ წელს ფიზიკის ფაკულტეტზე საგრძნობლად არის მომატებული ჩამბარებელთა რიცხვი ესე იგი მე რომ შემთხვევით გამოვიდათ, იმიტომ რომ ამაზე ტელევიზიები არ ფიქრობთ. ჩვენ ვხედავთ პოლიტიკოსებს, ну ბიზნესს და კიდე რაღაცა შოუს წარმომადგენლებს, აი სამი რაღაცა რაც ტელევიზიაში მუდმივად, ასე ვთქვათ, მუდმივად ტელევიზია აჩვენებს. შესაბამისად ტელევიზია აი აქ ქმნის ორიენტირებს, სამწუხაროდ, მხოლოდ აი აქ ქმნის ორიენტირებს და სხვა ინფორმაცია ნაკლებად ხელმისაწვდომია ადამიანებს. რაც შეეხება პრაგმატულ გადაწყვეტილებებს მე ვამბობ აი აბიტურიენტობის პერიოდში ეს ტენდენციები უკვე გამოჩნდა მაგალითად ძალიან ბევრი ჩემ გარშემო სწავლობს ისეთ ენებს რომელიც უფრო პრაგმატულია მე გულისხმობ არა ინგლისურს არამედ თქვათ ჩინურს კორეულს აი ახლა რა ტენდენციებსაც ხედავ ეს ნიშნავს რომ მათ დაიწყეს მორგება გარკვეული პრაგმატიზმით ჩადეს პროფესიის არჩევაში და ეს კაი ნიშანია. დიახ, გეთაყვებით. მნიშვნელოვანია მოხდეს იმ პროფესიების პოპულარიზაცია, რომელზეც ცნობადობა შედარებით ნაკლებია, თუმცა დამსაქმებლის მოთხოვნაა ძალიან მაღალი. ბატონ კონსტანტინესთან რამდენად იკვლევთ დამსაქმებლის მოთხოვნებს და რამდენად შესაბამისია თქვენი პროგრამები დამსაქმებლის მოთხოვნებთან? დასაქმების მოთხოვნების კვლევა მუდმივად ხდება, ეს ჩვენი მუდმივი პროცესია, სამუშაო პროცესი და რა თქმა უნდა პროგრამების მორგებაც ხდება მნიშვნელოვნად დასაქმების მოთხოვნებთან მიმართებაში. ზოგადად რაც შეეხება ეს რამოდენიმე სიტყვით მიმართავდი ჩვენ აბიტურიენტებს, პირველი ვიტყვით რომ რა თქმა უნდა არც ერთი აბიტურიენტი არ უნდა ფიქრობს და არც ფიქრობს იმის შესახებ რომ ჩემ ქვეყანაში რა პროფესია არის დეფიციტური, რომ მე შევავსო ქვეყნის ეს თქვა ნაკლოვანებაო, ყველა გამოდის თავისი პირადი ინტერესიდან, რომ მე ის ადვილად დასაქმდეს. დღეს სხვადასხვა აქ ჩვენ აბიტურიენტს უფრო მეტი ფუფუნება ვიდრე თქვა ჰქონდათ 20 წლის წინ და გარდა იმისა რომ უნივერსიტეტების ბევრი არჩევანია პროფესიებისშიც მეტი სხვა უფრო მეტ პროფესიაში არის დასაქმების პერსპექტივა. რაღაცა იყო დრო როდესაც თუ არ ქონდა რაღაც ზოგადი ცოდნა, ზოგადად თქვა სამართალში ან ენები ან რაღაც ისეთი თუ არ იცოდით, მაშინ ძალიან ძნელი იყო გეპოვა შენი ინტერესის მიხედვით და სამუშაო ადგილი. ახლა შეიძლება ძალიან ბევრი ჩვენ ეკონომიკა ცოტა გაიზარდა, უფრო მეტი მიმართულებით სამსახურები არის შესაძლებელი, უფრო ვიწრო მიმართულებით სამსახურებია შესაძლებელი. ამიტომ მე ვეტყოდით ყველა აბიტურიენტს, რომ არც არავის ალბათ გაითვალისწინო რაღაცებს შეიძლება, მაგრამ თავარი რითაც უნდა იხელმძღვანელონ ეს არის მათი პირადი ინტერესი, სად ხედავენ საკუთარ თავს, რა ინტერესებდა ისინი ჭიაქვთ. მე უკვე სხვა დანარჩენი. წარმატება ხეთ ყველა ძალიან ბევრ პროფესიაშია დღეს შესაძლებელი რომ ადამიანმა მიაღწიოს წარმატებას, არ არის ამის აუცილებელი მარტო იურისტი იყო ან ინგლისურის ცოდნე. ბევრი მიმართულებით შეიძლება გახდეთ წარმატებული, ოღონდ იმისთვის რომ გახდეთ წარმატებული ძალიან უნდა გიყვარდეს შენი პროფესია, იმიტომ რომ მხოლოდ სიყვარული გაიძულებს იმას რომ შენ ისწავლო და ისწავლო და მაღალი დონის პროფესიონალი გახდეს. სხვანაირად არც მათრახი, არც კაცი უნივერსიტეტი, არც ვერაფერი ვერ გაიძულებს ამას. მხოლოდ პროფესიისადმი სიყვარულს შეუძლიათ გააკეთოს, ამიტომ ყველამ დაირჩიოს ის, სადაც საკუთარ თავს ხედავს. დიდი მადლობა. ბოლო შეკითხვა მექნება ბატონ ზურასთან. ბატონ ზურა, თქვენ საუბრობდით წეღან ოჯახზე. მოგახსენებათ ხშირ შემთხვევაში პროფესიას ადამიანები აკეთებენ ოჯახის დაჟინებული მოთხოვნის შესაბამისად. მაგალითად ადამიანს სურს გახდეს მსახიობი, თუმცა აბარებს იურიდიულზე. აი კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ, რა გავლენა აქვს ოჯახს პროფესიის არჩევისას და აქვე აი რას ურჩევდით მოზარდებს, რომ არ მოექცნენ ოჯახის გავლენის
ქვეშ, მაშინ როცა ფინანსურად არიან დამოკიდებული ოჯახზე და მათ არ შეუძლიათ რომ თავად დააფინანსონ საკუთარი სწავლა განათლება. რა რჩევებს მისცემდით მათ? გაითვალისწინონ, მოусმინონ თუ მაინც და მაინც იმ მიმართულებით წავიდნენ, რომელიც მათ თავად სურთ. იცით რა, ადამიანის სოციალური ასე ვთქვათ არსება და ის ყველა ვარიანტში ვიღაცის გავლენის ქვეშ იქნება და მე რა ურჩი ახლა ოჯახის გავლენის ქვეშ არ მოეკეცით და სხვისი გავლენის ქვეშ მოეკეცით, მე კი არ იქნება სწორი. აქ პირიქით ოჯახს უნდა ურჩიო, რომ ოჯახი ამ შემთხვევაში რადგანაც ითვლება კი არა ესეა, რომ მშობლებს მეტი გამოცდილება აქვს, შეუძლია მათ შეთავაზონ ან თქვათ გარკვეულ პროფესიებზე მიცენ ის ინფორმაცია, რაც აქვს, მაგრამ არჩევანი უნდა გააკეთოს თვითონ აბიტურიენტმა და რატო უნდა გააკეთოს არჩევანი? იმიტომ რომ აქედანვე უნდა მიეჩვიოს პასუხისგებლობის აღებას თავის ქცევაზე. ჩვენ თუ ჩავერევით, ჩვენ თუ ვეთქვით სად ჩააბაროს, ჩვენ თუ გავაკეთებთ ისე, ხო, ის აქედანვე ვაფუჭებთ და მას როგორც პიროვნებას ვერ ჩამოვაყალიბებთ. ეხლა რაც შეეხება იმას, თქვა პროფესია აირჩია არასწორად და შეეშალა. ეხლა საერთოდ არ არის ეგ პრობლემა, ხო? ჩააბარა დაუშვათ ბაკალავრიატზე, აღმოაჩინა რომ შეცდა, შეუძლია მაგისტრატურაში სხვაგან გადავიდეს, ან პროფესია გამოიცვალოს, არც ერთი ცოდნა არ არის ზედმეტი ზოგადად განვითარებისთვის ადამიანის ჩამოყალიბება. ამიტომ ეს ძალიან საშიში რომ რაღაცა შეცდომა დაუშვა, მე აღმოაჩინოს რომ შეცდომა დაუშვა და ეს პროფესია მისი არ არის პრობლემური. ბატონო ზურა, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო მოიწურა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კონსტანტინე, ბატონ ზურა სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენ ამ თემას აუცილებლად განვავრცობთ შემდეგ რუბრიკებში და მაყურებელს დავამშვიდობებით და საქმიან და წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. ასე ვასრულებთ დღევანდელ საქმიან ეთერს. დარწმუნებული რომ ბევრ საინტერესო რჩევას მომავალში კიდევ არაერთხელ მოვისმენთ. მადლობა ანი ნავდარაშვილს და ანი გზირიშვილს HR Hub-ის დამფუძნებლებს საინტერესო რჩევებისათვის და ინფორმაციებისათვის. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ყოველდღიურ 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს და რა თქმა უნდა დღის განმავლობაში საქმის კურსის ეთერები არ უნდა გამოტოვოთ ბექაბაციკაძესთან ერთად.